ვინც ქართველი არის, ქართველად დაბადებული, ქართველი ენოვანი, ის დაბადებით მართლმადიდებელია და შესაბამისად უნდა შეასრულოს რიტუალები. და ეს გამოთაყვანებული მოსახლეობა არც კი იცის, როგორ ხელს უწყობს მთელი ის და განადგურებას. და რა თქმა უნდა, ეს ამ საპატრიარქოს, რომელსაც აქვს მიცემული ღმერთიდან, არა ღმერთთან მიყვანა, არამედ დაქცევა, ამასაც აიხსნება ბიბლიიდან. და თქვენ ბევრჯერ მითქვამს, რომ ეს ყრუ რელიგია მოსახლეობას დედას უტირებს რა. არაფერს წმენას, არანაირი აზრი არ აქვს საქართველოში ამ წმენას. დააგვემხო ყველაფერი თავზე მუსულმანების შემოგვესია. ქართულ სივრცეში მუსულმანები მოდიან და მოდიან, წარმართები მოდიან, ჩინელები, ინდოელები, თურქები. დაფიქრდით რა. ეს რა არის? გვავიწროებენ ისინი და ჩვენ ვიწრო მართლმადიდებლურ რაღაც სეპარატიზმში ჩავიკეტეთ. გავაცხადეთ, რომ სოფლიოში ყველაზე მორწმუნეები ვართ. მე ეს მორწმუნეები ესეთი ნიფხავჩახთილი როგორ არის? აი ესენი შემირიგონ რაგაცო. მე სხვანაირად მესმის ქრისტიანობა რა. კურთხევა არის, მადლი არის ქვეყანაში. დუღს და გადადუღს ერი, რომელიც ქრისტეს ცოცხალს აღიარებს. სხვა გენიოსები ბადებია. რაღაცა ხდება კაცო, ესე იყო მსოფლიოს ქრისტიანულ სამყაროს რო გადავხედავ. ჩვენ არ გამოგულებია რა, ეს ყველაზე ტილიან-ტილიანი ქვეყანა თავზე გვესხმოდა, გვაუპატიურებ და ყველანაირად. ეს არის ყველაზე გაუპატიურებული ერი მსოფლიო ისტორიაში. და რა აზრი აქვს მან წმენას მე ვერ გავი. ღმერთი წამს და გაუპატიურებენ ეგეთი რამე არ მესმის რა. დღესაც დააკვირდი, დღეს ჩვენ გვაუპატიურებს მართლმადიდებლობა. ნუ თავიდან ბოლომდე ტვინი ნახმარი აქვს რა. რა არის ეს შვიდი ზიარება, ცხრა პარაკლისი, ის ლიტურგია. აა ვეღარ გაიგო ხალხმა. რა გაქვს? რა ფაბრიკა უნდა აშენდეს მან და სად უნდა იმუშაოთ ხახნო? თავი აქვს გასიებული ადამიანს რამე არ გამოჩეს. სად ჯვარი დაიწეროს, სად ჯვარი უნდა აიყაროს. სად მერე თუ ცოლქმარი არიან სამოქალაქო ჯურისწერაში, თურმე მრუშობენ. ვინ გითხრათ ეგა? სამოქალაქო ჯურისწერაში ცოლქმარი რატომ მრუშობს? ამიხსენით ერთი. რა სად წერი ეგა? დააუქმეს ეგა და მოდი ჯვარი დაიწერე, ფული უნდა გადაიხადო. ვინ გითხრა? პირიქით, იქ ჯვარს დაიწერ, ცოლშვილი შორდება ერთმანეს. გასული წლის მონაცემები და 10288 განქორწინება მოხდა. გასული წლის მონაცემებით. ისინი სულ ყველა ჯვარდაწერილები არიყვნენ. ეხლა ეს ჯვარდაწერილებში ფული ყაიღეს, ახლა არ გინდა აიყარო ჯვარი, ისევ საპატრიარქოში უნდა ირბინო. არ გაუჩინე საპატრიარქოს საქმე. და რა გადაჭარბებით არის ეს ნათქვამი? ამნა არ გჭირდება რა ეს ყიამეთი, ვისაც უნდა იაროს კისერი უტეხია იქა. მღვდლებს კი არ ვაბრალებ რამეს და საპატრიარქოს. აი ეს ხალხი რამ გამოათაყვანა, ადამიანები რომლებიც გაანთლებულია, ინსტიტუტ დამთავრებულია, უცხოეთი ნამოგზაურია, ევროპა დაათვალიერეს, ციგნები ენა ისწავლეს, რამ გამოგათაყვანა? რამ გამოგათაყვანა? ადრე რო ყოფილიყო ძველი, აი ძალით მოშემოიჭრენ რაღაცა, ვიტყვით რომ მე არ მინდა, მაგრამ იმაპოციალეს. დღეს არ არის ესეთი, შენი ნებით რატომ მიდიხარ? რატომ მიდიხარ? ესეთი ბეცი როგორ ახარ? ესეთი უვიცი როგორ ახარ? კითხვაიც ისწავლე რა რამე რა. არანაირად არ არის გამართლებული მღვდლის ინსტიტუტი, როცა ქრისტიანობა შემოდის. ღმერთით და ატყუებ ხალხს და აშინებ. და შენ ამ დროს ურწმუნო ხარ. კრიზისი მართლმადიდებლობაში უნდათ გადალახვა კარგი პატიოსანი ადამიანებით შეავსონ. საბჭოთა კავშირში წმენდის წლები იყო პარტიაში, სწორედ მაგიტომ. კორუფცია გაბატონდებოდა და შევარნაძე რომოვიდა, მერე გაწმინდა. მერე თავად შევარნაძის პერიოდში წარმოშვა კორუმპირებულებიც. როგორც გაწმინდა ამ მღვდლებს და სულ ყველა კაი ბიჭები მივლენ სიტყვაზე ზნეობრივი, გავა დრო ცოდვილი ბუნება მაინც იგივეს გააკეთებს. ესე იგი, გაჯანსაღება კი არ ჭირდება მართლმადიდებლობას. მართლმადიდებლობას ჭირდება ლიკვიდაცია. ამიტომ მორალიდან არ დავინახოთ. მე მაღაზია არ ჩერდები, იმიტომ რომ თუ მაღაზია გავჩერდები, მღვდელს მოხსნი და სხვას დავაყენებ. მე კიდე მართლმადიდებლობა არ მინდა იყოს საქართველოსში რა. ეს აბნელებს მოსახლეობას და სხვას ყველაფერს მოევლება. იმიტომ რომ მღვდლები იმ თავითვე ცოდვაში არიან და ამორალურები არიან. როცა ამის საშუალება ექნებათ, ჩაიდენენ ამას. მე არ მიკვირს ეგა, მე ის გამიკვირდება წმინდანი იყოს იქა. ამიტომ თუ შეიცვლება ეგა და რა ვიცი თუ მოვიდა ჯანსაღი თაობა, რომლებიც ამას კრიტიკულად გააანალიზებენ და სწორ მიმართულებას მისცემენ წმენას, ქვეშველება ეგ ნამდვილი არის. ახლა ახლა ის ჯვარს თელავ, ესია, აბა მოდი мамаო და აბა შიშით, აბა ეს გააკეთე, ის გა ეს უკვე რელიგიური მონობა არის. ესე იგი, რელიგიური ბატონები და რელიგიური მონები და ბატონი უფლება ყველაფერი გამოიყენოს, ძალაუფლება მონაზე. დღესდღეობით არ არის ესეთი მდგომარეობა საქართველოს, ძალით მიგათრებდეს ვინმე. თუ იქ მოხვდები და შიშით ხარ იქა, უნდა იაზრონო, იფიქრე რა, ახლა ყველაფერზე თავი კი არ უნდა დაღუნო კაცო. გონება ხო გონიერი არსება, თან ხო არ არის ახლა ყიამეთი მეხუთე საუკუნე. აგერ შედეგ აიგე რაღაცა კითხვები დასვი, რაღაცა მოძებნე კაცო. არ გამართლება ადამიანი რომ ეშინია. არ გამართლდება მაგით. ხო, ისევ რომ დაუბრუნდეთ, უბრალოდ საინტერესო გავხადოთ ჩვენი საუბარი. რას ნიშნავს 7-ის ზეთის წხება
თუ ვინმეს შეუძლია ეს გაქცეს პასუხი. ჩეხება ზეთის ცხებას. ეს საუბარი დაიწყო თუ არა მაშინვე ჩავწერე სიტყვა ბამაზანი რუსული. და ეს რომ გაუშვი სარჩევში მომიძია უცებ ამომიღარ ადგილები და მე მე თვითონ ცხადაგზ რაც მახსენდებოდა ისენი ამოვკრიფე და მე გონებაში დავალაგე. რაღაცა წარმოგდინა მეც მქონდა, მაგრამ რა კარგია როდესაც წაროს მიაკითხავ, იმიტომ რომ დამახინჯების garaშე უკვე შეგვეძლება წავიკითხოთ ღმერთს რა უნდა რომ ჩვენ მოგვაწოდოს და რამე არ შეგვეშალოს. პირველად რაც სადაც ბიბლიაში არის ნახსენები ზეთის ცხება ეს არის გამოსვლის ციკში. გამოსვლის ციკში იწერება, როდესაც მოსეს ღმერთი ეუბნება, გამოაყვანინა რა ისრაელთა ხალხი ეგვიპტიდან, ეუბნება, როგორ ამოხდეს ღვთისმსახურება, ისე როგორც ღმერთს ესიამოდა, ღმერთი თვითონ მას ასწავლის ამას, ეუბნება, უხსნის. და გამოსვლის ციკთაში გამოსვლა 29 თავის პირველი მუხლიდან წერია, აი რა უნდა აარონმა და მისმა ძმებმა განსაწმენდელა და ჩამოთვლილია სხვადასხვა ქმედებები. პირველი ქმედება რაც არის გაკვეთე ჩვენ ნათქვამი, ეს არის რომ მორჩი მოზვერინა შეწირონ. აქ რა თქმა უნდა იესო ქრისტე იგულისხმება, ვინც ქრისტიანობა ვიცით წაგვიკითხი ახალი აღსქმა და მერე მეექვსე მეშვიდე მუხში წერია რომ დაახურე თავსაბურავი აარონს და სიწმინდის ჯიღა მიამაგრე თავსაბურავზე. შემდეგ წერია აიღე საცხებელი ზეთი და ასხი თავზე და სცხე. ესე იგი ზეთის ცხება, მირონის ცხება, ეს იყო ისეთი პროცედურა, ისეთი რიტუალი, რომელიც მსახურების წინ ხდებოდა. ჯიღის დადგმა, ეს თავსაბურავი, ეს აღწერილობა, ყველაფერი, ეს ლევიტელთა წიგშიც კარგად არის დაწერილი, რა უნდა გაეკეთებინათ. გამოსვლის წიგში ამაზე არის საუბარი. შემდეგ გამოსვლის წიგში მე-40 თავის მე-8 მუხში წერია: მოაწყვე საბანის ირგული ვეზო და ჩამოკიდე ფარდა ეზო შესასვლელთან. აიღე საცხებელი ზეთი, სცხე სავანეს და ყოველი ვეც რაც სავანეშია და წმინდა ყავი იგი და ყოველი მისი ჭურჭელი და წმინდა იქნება. ნახეთ, იქ თუ პიროვნებების ცხებაზე იყო ლაპარაკი, აქ ლაპარაკი არის უკვე ადამიანთა ცხებაზე, მაგრამ ჯერჯერობით გამოსვლათა წიგში საუბარი არის რჩეული ადამიანების ცხებაზე, რომლებიც მღვდლებად იწოდებიან. აარონი ამორჩია ღმერთმა მოსესმა და მისი ძეები და ღვთისმსახურები ლევიტელები ამ ხაზით უნდა გაგრძელებულიყო. შემდეგ უკვე მეფეთა წიგნებში რომ გადავდივართ, უკვე ეს ცხება, ზეთის ცხება, მირონის ცხება ეხებათ არა მარტო მღვდლებს, არამედ მეფეებს და წინასწარმეტყველებს. აი მეფეთა წიგში წერია: როდესაც სამუელი ჩადის იესესთან და უნდა ამოირჩიოს ღვთისთვის სასურველი მეფე. ამ პერიოდისთვის მათ ყავთ ხალხის მიერ არჩეული მეფე, გამოთხოვნილი საულ მეფე, მაგრამ ახლა უკვე დრო დგება, რომ სამუელი სულოცულობდა, რომ არა, ღმერთს როგორც მოეწონება, ისეთი რომ ყოფილიყო. და ძალიან სევდიანობს სამუელი, რომ საული იქნა არჩეული და საული კიდე ესე თუდად იქცევა ღმერთს, გვერდზე გაწევს, უფრო თავში აუვარდება თავის მეფობა. და პირველ მეფეთა წიგში, მე-16 მუხლში, სადაც დავითის ამბავი ამოყოლილი, სცენაზე შემოდის დავითი, ეს ნამდვილი ამბავი არ დაგვაწყოს, ვკითხულობ ჩვენ იმას, რაც მართლა მოხდა. ეს არ არის რაღაცა ლიტერატურული ნაწარმოები ან რომანი. და იქ წერია, რომ გაგზავნა იესემ და მოაყვანინა დავითი. დავითი იყო წითური, თვალადი და კარგი შესახედი და უთხრა უფალმა სამუელს. ესე იგი ღმერთი ესაუბრება სამუელს, წინასწარმეტყველს ეუბნება: ადექი და სცხე დავით, რადგან ეს არის იგი. ესე იგი დავითი იყო ღმერთის მიერ ამორჩეული. დავითმა იცოდა, რომ ეს მწყემსი პატარა ბიჭი, წითური, თვალადი, კარგი შესახედავი, რომელიც უკვე ამ ტრდოვისთვის იყო, ცით როგორი რო დათვებს და ვეფხვშობნე, იმიტომ რომ ჰქონდა რწმენა. ცხრებს როგორც უვლიდა, ესე ხალხისთვის უნდა მოევლო და ღმერთმა მის გულში დაინახა მისი სიყვარული ღვთის მიმართ და ამოირჩია იგი. დავითი ჩეული ერთ-ერთი ისეთი ადამიანი იყო, რომელიც მე ცოდვებსაც ჩადის, ეს დაუფარავად ბიბლიის წიგნებში წერია, ვისაც აკითხებთ მეფე წიგნები, კარგი რამ არის, მაგრამ დავით არის პირველი, რომელსაც სიყვარული თავიდანვე ჰქონდა, სულ ბოლომდე ჰქონდა და რო შეცოდა და დიდი დანაშაულის ჩაუდენია, ისევ ღმერთს მიაკითხა და მონანიებით იყო. ინანიებდა ის, რომ მოაკვლევინა ურია მისი თოლის გამო და ასე შემდეგ. და აქ წერია, რომ ადექი და სცხემას, ესე იგი ეს არის მაგალითი, როგორ სცხებს წინასწარმეტყველი ღმერთის მითითებით პიროვნებას მეფედ. შემდეგ წინასწარმეტყველებსაც ავალებს, რომ მის შემდეგ მიც იქნება წინასწარმეტყველი, ის სწხოს მირონის სწხოს მას. და ეს მეფეთა წიგნებში 19 თავში წერია, როცა ელია წინასწარმეტყველს ეუბნება, რომ ელისე შაფატის ძე სწხო ეუბნება და გარდა ამისა იგივე იქვე მუხში წერია, რომ უნდა სწხოს სირიის მეფეთ ხაზაელი, ეს არამზე წერია, და იეხუ ნიმშის ძე, რომელიც იყო მაშინ სარდალი,
ჩდილოთ სამეფოსი ის უნასხავს მეფედ ისრაელის სამეფოზე. აი ნახეთ, ღვთის წინასწარმეტყველებს ევალებოდათ, ღმერთიეუბნებოდა, ვინ დაენიშნა, ასე ვთქვათ, ამა თუ იმ თანამდებობაზე. ეს იყო მირონის წება. ეს არის ზემოდან მითითებული ნიშანი, თუ ვინ უნდა ვინ არის ღმერთისთვის სასურველი. თავის დროზე თავიდან ღმერთმა რადგან გამოითხოვა და მოითხოვეს, საულიც მირონცხებულიყო, იმიტომ რომ ის მირონცხებულიყო დავითი ხელის აღმართვას მასზე სულ შიშობდა და იცოდა რომ მას ეს ღმერთს არ მოეწონებოდა. აი ძალიან გაჭირვებულ დროსაც გაქცეულიყო გამოქვაბულებში, იმალებოდა მას თიმუჭამ მხლებლები ახლან თავს, მას ჰქონდა მომენტი რომ სამუელი მოეკლა, სულ რო ახსოვდა რომ ეს ღმერთს არ მოეწონებოდა, მან ეს არ გააკეთა, იმიტომ რომ ახსოვდა ეს ღვთისცხებული არისო. ეს ღვთისცხებული აგერ შეიძლება უხმერთო ადამიანიც იყოს, იგი სირიის მეფე ხაზაელი, მერევგებულო ბიბლიის ფურცლებიდან ძალიან ბოროტი ადამიანი იყო, მაგრამ ღმერთმა მას რაღაცა მისია მისცა და იმ მისიაზე დაანიშნინა ელია წინასწარმეტყველს და მერე ელია წინასწარმეტყველს თავისი მოადგილე ელისე დაანიშნა, იმიტომ რომ თვითონ საშინა ყოფილიყო ატაცებული. მერე ამისი გაგზელება არის გააგზავნის ელისე წინასწარმეტყველი ყმაწვილს, წინასწარმეტყველის ძე არისო წერია, ზეთი გადაესხა იეჰუსთვის თავზე, შევარდება ოთახში, გვერდზე გაიხმობს, მერე სხვა სარდლები გაკურებულები არიან, რა უნდა დაამგიშსო, წაიგი ხდე საინტერესო ადგილი, ეს უკვე მეოთხე მეფეთას ციკშია, მეცხრე თავში აღწერილი და წერია იქ პირდაპირ ციტატა ამოცემული, ასიამოვს უფალი ისრაელის ღმერთი, მე ცხებ უფლის ხალხის ისრაელის მეფედო. ესეც საინტერესო ცხება, მირონის ცხება, ზეთის ცხება, სად არის ნახსენები. მირონი და ზეთი თქვენ არ გეგონოთ განსხვავებული რამ არის. მირონი უბრალოდ არის წმინდა ზეთის, წმინდა როგორც ისე კარგად გასუფთავებული, ხომ არის სხვადასხვა ხარისხის დაწურული, ზესუმზირი ზეთი ან ზეთის ხილის ზეთი. მირონი არის, როც ძალიან სუფთად არის დაწურული, მინარევების გარეშე არის, ეს ზეთის ხილის მაღალი ხარისხის ზეთი, ეს მირონი. ეხლა რომ გადავდივართ მეფეთა წიგნებიდან ეკლესიასტეში, იქ ეწერა რომ ეკლესიასტეშიც არის ნახსენები, მეცხრე თავის მეშვიდე მერვე მუხლებს წაგკითხავთ. იქ წერია რომ წადი, სიხარულში ჭამე შენი პური და გომხიარულად სვი შენი ღვინო, რამე თუ ღმერთმა უკვე მოიწონა საქმენი შენი. ყოველ ჟამს თეთრი იყო შენი დასაცმელი და ნელსაცხებელი არ მოაკლდეს შენს თავსო. ესე იგი წინათავებში თუ იყო საუბარი ღვთის ცხებაზე, ღვთის სამხურის ცხებაზე, მეფის ცხებაზე და წინასწარმეტყველის ცხებაზე, აქ უკვე საუბარია რომ ნებისმიერი ადამიანი ღვთისგან დალოცვილი შეიძლება იყოს მირონცხებული, ესეც ზეთი ცხებული, რათა მან გული გაიხალისოთ, ხოლოდ იმ დანიშნულებით რომ ღმერთის სახელი ადიდოს. მხიარულად იყოს, ესე იგი ღმერთი არ გვეუბნება, როგორც რუსი მართმადლებელი და ქართველი მართმადლებელიც ამბობენ რომ სულ ლოყა ჩამოვიხოკოთ, ვიგლოოთ, შავიტასაცმელებით ვიაროთ, შუბშეკრულები ვიყოთ, არა, ღმერთმა რა წილი სიხარულის გვიბოძა და ყველაზე დიდი სიხარული გვიბოძა, რაც თვალუხილავია და ვერ ხედავთ, მაგრამ მომავალში ვიმზირებით. აი ეს არის ყველაზე მაგარი სიხარული, რაც არ უნდა საშნელებები ხდებოდეს ჩვენს გარშემო. ღმერთი ისეთი მოწყალია, ამ ცოდვლად ამიწაზეც ყველას პატარა პატარა დოზით გვაძლევს სიხარულს, უკს დიდი დოზი და მართლაც ფოფისა და ღაღანში არიან პიროვნებები, კაი გაგებით რომ ღმერთი აძლევს არა ისეთ სიმდრებს, რომელიც დოლარებში გამოისახება ან კიდე რაღაც მატერიალურ ქონებაში, არამედ ამ სიხარულს, რომ ღვთის სიტყვას ეზიარა და აქვს მას მისაწვდომი, რომ წაიკითხოს, მოისმინოს, იაზროვნოს, ხომ დიდი სიხარულია. ესე იგი, აი ამ სიხარულზეა უკვე საუბარი ეკლესიათის წიგში, რომ ნელსაცხებელი ვისხოთო. გადატანითი მნიშვნელობით ზეთის ცხება კიდე სულიერად არის სულიწმინდის ცხების სიმბოლოც. სულიწმინდა არის, როცა ღვთის ეს ჰიპოსტაზი ღმერთი გადმოდის, შენთან იბუდებს, შენ ხდები უკვე ტაძარი. თუ იქ გამოსვლის წიგში იყო ტაძრის სავანის ცხება, ზეთით ცხება, განწმინდავებას რომ ნიშნავს, გასუფთავება, გაპრიალება, გალამაზება, გაკრიალება, ხო? აი რამდენი რაღაც შეიძლება იგულისხმო. განწმინდავება მღვდლის. ეხლა უკვე პიროვნის განწმინდავება უნდა მოხდეს და ჩვენ ადამიანს ხო გვაქვს ჩვენი სხეული? კი, ცოდვილია, დაცემულია, მაგრამ ეს არის ის ჭურჭელი, რაც ღმერთმა მოგცა, ასაცმელი, რომელიც ჩვენ სულის გარშემო არის, ხო? მე ამ სულს, რომელიც უკვდავია, ღმერთი წაიყვანს და თავისთან ეყოლება და ახალ სხეულს მისცემს. მაგრამ ეხლა ჩვენი სული რა სხეულშიც ბუდოს, იმასაც გაფრთხილება უნდა მოვლა, დაბანა, ჭმევა, მოკვება, ძილი სჭირდება და ყველაფერი. აი, რა დონითაც, რა ზომითაც, რა ასაკში, რა მონაცემებით მოგცა, აი ამ სავანეს იქ გეუბნება რომ დავივანებ შენთანო. შეიძლება ფეხით კიოდე, შეიძლება კუჭს რაღაცას ნეულება შეაპაროს ან ყوارსებს დავადებები, მაგრამ იმ სულს არ შეეხება თუ გულითა და სიყვარულით რწმენით ღმერთთან დარჩები. და საბოლოო ჯამში გამოანთავისუფლებს ამ ენტროპია შეპარული სხეულისაგან ამ სულს და თავისთან წაიყვანს ახალ სხეულს გაჩუქებს. მაგრამ სანამ ამ სხეულში ხარ, ღმერთი გეუბნება რომ გაიხარე ამ სიხარული, რომელიც მე მოგეცი, ნეტარიყავით, ზეთი იცხეთ, სული წმინდა იყოს თქვენთანო, გეუბნება და ეს არ ხდება რიტუალებით, რომ ახლა ავიდა ვიღაცა სცენაზე, აქვთ რაღაცა დენომანციებს აქ, აიღებენ ბოთლიდან ზეთს, გადმოასხავენ თავზე, წაუსმევენ. ეს არის მინიშნება მხოლოდ, მაგრამ ამ დროს რაღაცა მისტიური ფაქტი არ ხდება. ეს მოხდება ძალიან ინდივიდუალურად, უხილავად. ისე რომ
თუ ეს გაიგებ, აი ეს ვინც სადაც გიგუზნიათ, ამ მთელი გულით რო გილოციათ და გონიერ გამოუვა მდგომარეობაში კარ, მაგრამ მე ღმერთი რო სიმშვიდეს მოგცემს, მე ამას დავარქვამდი ახლა ისეთი შედარება რომ გამოიყვანე სული წმინდის ცხებას, როდესაც ის შემოდის სიმშვიდით, შენს გულში გაწყნარებს, გამშვიდებს და კარგად ახარ ხო? განა იმიტომ ხარ კარგად რო რაღაცა ეხა იჩიმერ და თვითავს შენს ჰიპნოზი ჩაუტარი. არა, ეს არის რწმენაში დარჩენა და როიცი რომ ეს არის მხოლოდ დროებითი და ღმერთს მიენდობი და იმანით ის უმაზე უმეტეს არ მოგცემს რომ ვერ გადაიტანო. რაღაცა დოზით მოგცემს, რაღაცა დანიშნულ მაგ ბევრი ამი არ ვიცით. შეიძლება დედამიწაზე ბევრ ჩვენს კითხვას პასუხი არ გაეცვეს, მაგრამ ღმერთი გონება. ჩემთან რომ მოხდეთ, მე კითხვებს აღარ დამისვენ, იმიტომ რომ იმ თავით ყველაფერი გეცოდინებათ, რომ მოვიხედავთ ალბათ, ალბათ უკვე შემაძლებს გეუბნებით, გავიხსენებ ჩვენი ცხოვრების სხვადასხვა მომენტებს უკვე ჩვენთვის ნათელი გახდება ისა თუ ეს ამბავი რატო ხდებოდა და ჩვენ ხომ დიდი რაღაცა სურათის ნაწილი ვართ. ღმერთ მთლიანად ამ სამყაროზე ამ ქვეყანაზე სადაც ხართ იმ ადგილზეც ხო რაღაცა აქვს ჩაფიქრებული. თქვა უნდა ჩვენ ყოველას ინდივიდუალად გვითვალისწინეთ, მაგრამ მთლიანობაში დიდი მასშტაბითაც თავის ჩანაფრიქს, პროვიდენციას ხომ ახორციელებს. და ისე ზეთისხებას თუ მიუბრუნდებით, აი ესეთი ნელსაცხებლით ზეთისხება არის სიხარულის სიმბოლოც, სულიერებაში სულიწმინდის გადმოსვლის სიმბოლოც. ცუდად გაგებული აქვს იაკობის წერილიდან. იაკობის წერილი მე-5 თავის 14-მე მუხლიდან წავიკითხავ. არის თქვენ შორის ვინმე ავად? მოიხმოს ეკლესიის ხუცესნი, ილოცონ მასზე და ზეთისხონ უფლის სახელით. და რწმენის ლოცვა იხსნის ავანტყოფს, უფალი წამოაყენებს ავანტყოფს და თუ რამ ცოდვა ჩაუდენია, მიეტევება. აღიარეთ ცოდვები ერთმანეთის წინაშე და ილოცეთ ერთმანეთისთვის, რათა განიკურნოთ, რადგან ბევრი რამ შეუძლია მართლის გაძლიერებულ ლოცვას. აი ნახეთ, აქ ლიანობაში უნდა გაიგო რა წერია. ზეთისხება, განკურნება, ავანტყოფის გვერდით სიმხნევეში რომ შეეშველო დგომა და უფალი წამოაყენებსო. პირდაპირ გაგებით, მე მჯერა რომ ესეთი სასწაულები ხდება, მაგრამ ადამიანი მხოლოდ ამ სასწაულების სურვილებს არ უნდა ჩამოეკიდოს. არ უნდა მოაგლიჯოს ეს ადგილი, რომ ეხლა მე მინდა თქვა ფეხი მომირჩეს. კოჭლი ვარ ან ამპუტაცია გამიკეთეს და ფეხი გამიმრთელდეს. ფსიარული არ შემეძლოა წარმოვდგენ. რა თქმა უნდა, ეს კარგია და ალბათ 1-2 რაღაცა სასწაული ხდება, რომ მე ჩვენ არ ვიცით. მაგრამ მე ძალიან ფრთხილად მოვეკიდებოდი სასწაულებების ამ დემონსტრირებას, რომელიც ეხლა არ უნდა იყოს ჩვენთვის საჭირო, იმიტომ რომ მოდი ახლა ის გავიგოთ ეს ადგილი, რომ ეს იწერებოდა პირველ საუკუნეში. ისო უკვე ამდგარია ცოტა ხნით ადრე და სასწაულებს მერტი მაშინ აღდგენდა. ახლა 21 საუკუნეში სასწაულები სხვანაირად როგორ გამოწადებული, ღვთის სიტყვა აგერ დაკლიკავ შეიტან სიტყვებს ამობა და ესეც ხომ დიდი სასწაულია. აი ახლა ამ სასწაულების ეპოქაში რატო უნდა ვიყოთ მატერიალურის მათხოვრები იმგაგებით, რომ ახლა მომეცი ის თქვათ კუჭი, რომ უფრო მეტი დავლიო, უფრო მეტი რისთვის თხო, რა დანიშნულებით. მაგი მილოცა თავის კიბო ჰქონდა, რომ მომეცი ჯანმრთელობა, რათა შენ სიტყვაზე კიდე ვისაუბრო და მაგის ლექციებია ჩაწერილი. ღმერთმა დაამთავრებინა სასწაულები, რა მოხდა და ეს თავის კიბოს რაც იყო ნაწინასწარმეტყველო, იგი მალე უნდა გარდაცვლილიყო, გაუხამძლევა ის დრო, მაგრამ დრო დადგა, რომ იგი მაინც გარდაიცვალა. ესე იგი ღმერთი შენს ხეულში შეიძლება რაღაცა დოზით აწვდიდეს იმ დაავადმყოფობას, ისევ გამოსაჯანმრთელებლად შესაჩხრევად, მაგრამ თავის ენტროპიას მაინც თავის დრო აქვს და მე უბრალოდ ჩემი თხოვნა იქნებოდა ესე გამიგია, ესე მისწავლია ბიბლიიდან, რომ განკურნება მივიღოთ, რაც მე-5 თავში წერია იაკობთან. არა, იმ გაგებით რომ განკურნენ და მეტი არაფერი, იმიტომ რომ გავაგრძელოთ ჩემი ცოდვილი ცხოვრება, რომელსაც მე ფიქრობ, რომ სწორად ვიქცევი. ადამიანები ხო თავიანთ თავს ბრძნად თვლიან. მოდი წავიკითხოთ ეს მუხლები ისე მე-5 თავში იაკობთან, რომ სულიერად გამომაჯამთელე. კეთრონი დავადება ცოდვა რომ აქ შიგნით და ის რომ მალპობს, აი ამისთვის ილოცონ ახლობლებმა ჩემო რომ გამოვჯანსახდე. და ასეთ ავადმყოფს, რომელიც აღიარებს, რომ ცოდვა აქვს გულში, რომელიც აღიარებს, რომ ძალიან უჭირს მობრუნება ღმერთისკენ, იმისთვის რომ ახლობელი ცოლებს და აუცილებლა თვითონ დაქონდეს ღმერთის წმენა, დარწმუნებულიყავ, სადაც მორწმუნები არიან და ღმერთის სასურველს თხოვენ, სულიერებას რაც შეხება, იგი აუცილებლად მას მარადიული სიცოცხლისთვის გამოაჯამრთელებს და შეიძლება, შეიძლება მან დაუშვას, რომ გაუხანგრძლდეს ის ავანტყოფობა, ისევ იმიტომ რომ უფრო მეტი გაიგოს, უფრო მიუახლოვდეს, უფრო გულით ჩამოეკიდოს ღმერთს და მე შეიძლება მან თვითონ რწმენით ახსოვს ამ თქოს, რომ ხო წამიყვანე ახლა ღმერთო, დავიღალე ამ ჩემს ხეულში, რომელიც დავთესე და ახლა ვიმკი, რაც თქვა წარსულში რაღაცეები მქონდა, ცუდად ვეპყრობოდი შენს ნაჩუქარ ამ დიდ საჩუქარს ჭურჭელს და ის თავისეს აკეთებს, იმიტომ რომ კანონზომიერება ხომ არის ჩადებული, მაგრამ რაც მთავარია, მომჯობინება, გამოჯამრთელება ხდება სულიერებაში და ცოდვა მიეტევებაო. აი ამ კუთხით გავიგოთ ეს ადგილი და არ შევბრკოლდეს. ასე რომ ზეთისხება, ნახეთ ესეთი კითხვა დასვა მან, ვითომ მამაო. ესე იგი მათ პასუხში მამაოს მიმართ თუ რამე ცუდი გიფიქრია, ის უნდა მოგეტოვოსო, თუ ასე ილოცებ ზეთისხებო, ქართველი ორთოდოქსები ამას ამბობენ. ესე იგი მათთვის ცენტრი არის მამაოს რამე არაკადრო და
აი რამე ცოდვა თუ ჩადეთ კიდენია მან დარსა დარფები გურერებს რომ ღმერთი აკეთებს ამას რომ ღვთისმიერ ცხება უნდა მოხდეს აი ყველაზე ავარი რაც ბიბლიაში არის ცხებული არის თვითონ იესო იესო იქნა ღვთისმიერ ცხებული რომ მოსულიყო და თავის მისი აღესრულებინა ეს არის ბირთვი და ვინც თქვენ იესო ქრისტეს არ დაგელაპარაკებათ და ის რომ მირანცხებულია ქრისტე რომ მირანცხებულს ნიშნავს ამას თუ არ გაგახსენებთ იმ შვიდი ცხებით სრულყოფილებით ის არ გეუბნებათ იმას რაც ეშმარიტება ის არის სატანის მოციქული გამოგზავნა შეგებრალოთ და უნდა ინატრო რომ ეტა ღმერთო ამას როცა იქნება გონების თვალები აუხილო და გამოჯამრთელდესო ხომ მაგრამ ჩვენ ისევ გაგახსენება და გაგვიხარდება ღმერთმა რომ შინაგანად გოცხო მირონი ზეთი სული წმინდა გვიბოძა და ეს ყოველს თავისი პატარ-პატარა დოზები და ეს დოზები მე გაიზდება იმის და მეხედვით თუ როგორ გულით ეხვეწები და ემუდარები რომ მომეცი რათა ისევ შენი სახელი განვადიდო ა ეს რაც შეხედავდა ზეთის ცხებას და რაც ბიბლიაში აღწერია და მეორეა რა ხდება საქართველოს სივრცეში. საქართველოსთან ახლა ყველაფერი უცნაურობით ხასიათდება, აღრეულია, საადრო დაბნეულია მოსახლეობა, როგორც ადრეც იყო დაბნეული, თქვათ კომუნისტური ცნებები ბევრმა კი არ იცოდა რა იყო რა შემდგომარეობდა საბჭოთა სისტემის უპირატესობა, თქვათ დასავლურ სისტემისთან შედარებით, ხო? ეხლაც აი ეს ხალხი, დაბნეული ხალხი, გაუბედურებული მასიურად დაქვემდებარებული ამ დიქტატს, რელიგიურ დიქტატს. არიან ყურმოჭრილი მონებივით, აი გაუცნობიერებლად ასრულებენ, არც იციან რატომ, რისთვის. უბრალოდ რიტუალი ეს, აბრეადები არის რა. რაღაც ასრულებ იმას, რაც არ გესმის. და ამას არ ქმევ რწმენას. რწმენა ქაოსის შემცველი კი არ არის. რწმენა უნდა იყოს გასწორებული, ფაქტებზე დაყრდნობილი და რაციონალური. სხვანაირად არ გამოვა. თან ინდივიდუალური ეგ. ვიღაცამ კი არ უნდა გიკარნახოს ეგ. თავად შენ უნდა მიხვიდე ამ საკითხთან ახლა. რო იყოს თქვათ პირველი საუკუნე, პირველ საუკუნეში ახალი წელთაღრიცხვით ჯერ კიდე არ არის მოწესრიგებული და დამთავრებული საღვთო წერილი. მოგეხსენებათ ამ წიგნის წერის პროცესი ძალიან დიდხანს გრძელდებოდა, მოიცავდა 1600 წელს. პირველი ჩანაწერი ჩვენ გვხვდება, რომელიც ჯერ კიდე არ იყო დამოუკიდებლად, ესე იგი, შესული ბიბლიურ ამ 66 წიგში იობის წიგნი. ყველაზე უძველესი ხე ეს არის წერილი სულიწმინდით გაჟღენთილი 21 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით ხო შემდგომ უკვე ხუთ წიგნეული იწერება მე-15 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით აი 40 წლიან ხეტიალის დროს სავარაუდოდ 1457 1407 წლები აი მონაკვეთში იწერება ის ხუთ წიგნეული რომელიც ჩვენ გვაქვს დაბადება გამოსვლა ლევიტელები მეორე ჯულის კანონი და რიცხვთა წიგნი თანამედროვე აქ დავარყვე თანამედროვე თასია დაბადება გამოსვლა ლევიტელები რიცხვთა და მეორე ჯულის კანონი მე ამას მოსე უკვე გაიხმო უფალმა და ისუნავენის წიგნი რიგით მე-6 წიგნად მოდის ამას მოყვება მე საჯ და ამ წიგნის სწავლის შედეგად არის რომ მოაწესრიგო შენი ქაოტური და პოსტმოდერნისტული რწმენა. რადგანა უწოდო შენ თავს მოწმენე თუ არ იცნობ და არ იცი, ვის იკწამს და რა გწამს. და აი ეს რიტუალები დაწესებული ეკლესიის ტაძრის ორგანიზაციის, რომელსაც სახელმწიფო უფრო დანიშნულება ჰქონდა ძველ საქართველოსში, ბაგრატიონების დროს, მანამდე მირიან მეფის დროს და ასე შემდეგ, ნუ იყენებენ ხო ყველა სახელმწიფო ისეთი რამეა, რომ ძალაუფლების გადანაწილებისათვის ხდება მათ მთელი რიგი შერკინებები და ბოლო შეთანხმება არის გავინაწილო და ვინაიდან მოსახლეობაში არის რელიგიის მოთხოვნილება, რელიგიური ლიდერებიც უნდა იყოს რელიგიის ლიდერებს აქვთ პრეტენზია, რომ იცი რა არის, მე უფრო სწორე ვარ გადაბირება მოსახლეობისა. თუ აქ შეთანხმდებიან, გადაინაწილებენ ამას და ძალიან ძალიან კარგად იქნებიან. რაც დღეს დღემა საქართველოში და თუ დაემუქრა სეკულარული ძალაუფლების მყოფი გარკვეული ჯგუფი, კლერიკალურს, ესე იგი რელიგიურს, აქ მე გამოჩნდება ვის მხარეზეა ხალხი. ხო, ლენინი მარტო კი არისო. ლენინის მხარეზე ძალიან ბევრი ხალხი იყო და კლერიკალური ისინი შეავიწროვეს და საერთოდ გადააგდეს. და ასე დამყარდა ათეისტური საბჭოთა კავშირი და დაიწყო მშენებლობა ღმერთის გარეშე და ასე თუ ისე ხოცხოვრობდა ხალხი, ხოცებოდნენ, კვდებოდნენ და რაღაცას ფოხიალობდნენ. ახლა ამ დააკოლაფსის შედეგად ისევ აღორძინდა რელიგიური ვინაიდან დაბადებით ადამიანი რელიგიის ის არის და ამას კიდე ახალისებს ტელევიზია, სახელმწიფო და აგერ უყურებს სახელმწიფოს წარმომადგენელი სამთლებით ხელში როდგანან შეულაშვითან, ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი სწორდება ამაზე და ჯერებს თავისი ჭკვიდან, გულის სიღრმეში არც უნდა ჩაიხედოს რომ როგორ მოტყუებული არის. და მთავარი ყურადღება არ ექცევა ქრისტემ რა თქვა. თავარი არის ეს და არა შენი სამსახურებრი ინსტრუქციები, ისე ახორხლო დახორხლო ადამიანები ამყოფო დაბნეულობაში. და რა ზეთი არის ახლა ჯერ ზეთი ძალიან ძვირი მოსაპოვებელია დღეს ახლა საქართველოს ახლა
Razeti guak chueni se zog sach mulistu sarag zeti da romel mirun tskheba ziari laparak ida hajer shudzer ziari bata es khuar qola peri maimunu bat sarmi da tavar kuamas kite maimuni ar shavar tskhino takhla maimuni ro uqurab sakartvelos maimuni uko pro adamianat mi chueni ba ra khteba da sait kermidi sakmat qola peri kho zegi es religiuri poni ginda arginda morebshi religiur morebshi svits napirzia imas tiloben ჩაითრიონ. აი წარმოიდგინეთ რაღაცა რო ხშირი წვიმების შედეგად რო ადიდება პატარა მდინარე და მოიცავს ყველაფერს. აი ესე ეს რელიგიური ცუნამი საქართველოში ცდილობს ეს გაფართოვდეს და ჩათრეული იქნას ის ხალხი, ვინც ნაპირზე არის. ჩაგიტრებს ხო ჩაგიტრებს თუ არა და შეიძლება გამოხვიდე მანდიდან. თავისებურად ქრისტიანული დანიშნულება მას არ აქვს. არანაირი ის არ აქვს ამ საქმეს ახლა რაც საქართველოში არის ქრისტესთან. უფრო მეც გეტყვით. აღდგომა როგორც ასეთი დღესასწაულად არავის არ ჯერა რომ სასწაული იყო აღდგომა. არავის არ ჯერა რომ ქრისტე აღდგა. არის ახიან უბრალოდ. წესი არა, ინსტრუქცია არა ესეთი. ეს რომ დაიჯეროს კაცმა, მოხდება სასწაული ადამიანის ცნობიერება იცვლება. აი ღრმად რომ დაფიქრდეთ ამ საკითხზე და მართლად შემოვიდეს განცდაში რომ იესო ქრისტე მესამე დღეს აღდგა და ის რეალური სურათები რომელიც ჩაწერილი არის ბიბლიაში სარწმუნო არის, ცვლება რატო არ მომხდეს თავში და გულში. საქართველოს არაფერი არ იცვლება. მოწმენის ცვლება არაფერი არ აქვს. ძალიან მაგარი მატერიალისტია თუ იყო ადრე ვიგინდა რა, უფრო მაგარი ვიგინდა რა არის და არა ის რომ რაღაცა გამოიცვალა, უფრო სხვანაირი გახდა, სამყარო სხვანაირად აღიქვამს, ინდივიდუალია. ესე იგი ინდივიდუალ მასას გამოეყო და ჩვენ საინტერესო ადამიანი ყოველთვის იმით არის, რამდენად ინდივიდუალურია. თუ ის დაპროგრამებული არის და რაღაცა ზოგადი კოლექტიური ცნობიერების მატარებელია, რა თქმა უნდა მეგეთი ადამიანი, უინტერესო არის ხო? საინტერესოა ხელოვნებაში სტილისა და მიმდინარეობაზე იმდენამდე დაწერილა ინდივიდუალობას დიდი დატვირთვა აქვს ხელოვნებაში და ჩვენ ქსიამოვნებს პიროვნება რომელიც ინდივიდუალური მომღერალი არის, არ გავს არავის, ინდივიდუალური მხატვარი არის, არ გავს არავის. თუ იგი პლაგიატია რამე არ უსმენთ, წარმოიდგინეთ რომელიმე კოპირებული სიმღერები ვქათ რომელიმე დასავლეთის მომღერლებისა საქართველოში. თქვენ არ მოუსმენთ იმას, იმიტომ რომ ორიგინალი მოსმენელი გაქვთ. ადამიანში არის ჩადებული ყველა ადამიანი არის რაღაცა განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს ღმერთთან და ღმერთი აყალიბებს ყველა ადამიანში ინდივიდუალობას. ეს ინდივიდუალობა ნიშნავს განუყოფელი. ეს სიტყვა კიდე განუყოფელი, ვისგანა ვარ განუყოფელი? როგორ არის შექმნილი ადამიანი ღმერთის მიერ და რა ნაწილი არის ჩემი განუყოფელი ღმერთისა, რომელიც მან მომცამე? აი ეს სული, ხო, მატერია აქციას სულად. სხეული მატერია არის ჩვენი, მიწიდან აღებული და მოძრაობაში მოიყვანა მატერია. და რა მოძრებს დედამიწას რა? ამხელა რაღაცა აკანონები, ეს ფიზიკური კანონები, მიზიდულობის კანონი უცნაურია. აი ამდენი ხანია ტრიალებს ღერძის გარშემო, უდიდესი სიჩქარით ზის გარშემო ხომ თავის იმაზე მიდის. გაუცხებით რა, რაც უფრო ფიქრი გაგიტაცებს, წახვალ-წახვალთ შეგიპყრობთ ესეთი რაღაც სხვანაირი გრძნობა. და იმავე წუთში ავტორიტეტის წინაშე თქვენი გული სხვანაირი იქნება. ახლა კი ეს რწმენა რომელიც საქართველოში ეს არაფერს მომცემია, აქ არის რწმენა რაღაცა ორგანიზაციისა, მღვდლებისა და პატრიარქისა. ესენ ხო ადამიანები არიან. აი რა უნდა იწამოხ რა, როგორც ლენინის რწმენას რა აზრი ქონდა? რა ლენურ ცხოვრება მიდიოდა თუ ლენული მორალი იყო მან თუ რა? არაფერ დაგმობილი იქნა განდევნილი და ბოროტების იმპერია და გამოცხადებული. აი ახლა რა შეგვადგება ჩვენ, რა პრაქტიკული დანიშნულება აქვს? მირიადჯერ დამისვია ეს კითხვა. რა პრაქტიკული დანიშნულებაა, რით განსხვავდება ესა უწმუნო საქართველოს მორწმუნე საქართველოსგან? აი რით? მხოლოდ იმიტომ რომ ლოგიკური ოპერაცია გვევნებიან 64-ის წახვალო. მე შენ დარწმუნებული ხარ? შე რა იქიდან მოხვედი, იქ იყავი და მითხარი თუ რა? 64-ზე წარმოდგენა არც ერთ ადამიანს არ აქვს. 64-ზე კი არა, საერთოდ ადამიანს რაიმე წარმოდგენა აქვს? ხო, ზუსტი. ერთადერთი ინფორმატორი ამისი არის, ვინც შექმნა 64-ით და ჯოჯოხეთით და მთელი ეს ხილულუხილავი სამყარო, ეს არის ღმერთი და როცა ბიბლია მთავარ მოქმედ პერსონაჟზე ღმერთზე ამახვილებს ყურადღებას, ეს უნდა იცოდეს კაცმა. იყო მორწმუნე ნიშნავს შენ იცნობ ღმერთს. და ე მაგის იქცამს პიროვნებას. ესე რა აზრი აქვს რწმენას? რიტუალების შესრულებას რა აზრი აქვს? უცვლელი ხარ? ცოდვილი ხარ? ა გაღიზიანებული ხარ და რაღაცა ბოლოს მიატოვებ, მაინც ათეისტი გახდები. ყველა ვარიანტში, ვინც ამ საკითხს არ ჩაუფიქრდება, მაინც იქნება ათეისტი. ათეისტვის ორი სახე არის: მებრძოლი ათეისტი და პასიური. ხო, მებრძოლი ათეისტები მოიხსენებათ იყვნენ კომუნისტები, რომ დაამხეს ყველაფერი. ეს მებრძოლები იყვნენ. არის პასიური ათეისტი, არ ვიცი, არაფერი არ ამწამს კაცო ვასრულებ იმას. ორივე რა თქმა უნდა სატანურია. ჩვენ ან უნდა ვიყოთ მორწმუნე, ან არ უნდა ვიყოთ. მე მორწმუნე რო ხარ,
იყვა ბუნებრივია და ისმის ასე. ვისი გწამს და რისი გწამს? აი რისი. შენ რწმენაზე დამელაპარაკე რა. შესატყვისი ლოგიკური იმებში ჩამოასხი და გამაგებინე რა, ვინ აგწამს, რა გწამს, საიდან მოდის ეს რწმენა? ტელევიზორიდან რო არიქა ეკლესიებში იარეთო, ეგ რწმენა არის. ახლა რიტუალებს რო ასრულებ რწმენა არის. რაღაცა ეს ინსტრუქციები რატო გავერთიანეთ ერთ სიტყვაში და რწმენა უწოდეთ? ამას რაღაცა არაცთან კვირაში ორჯერ პარაკლისებს, რიტურგიებს, იქ რაღაცა მარხვებს იცავ. ეს არ არის რწმენა ხალხო. ეს ქრისტიანული რწმენა არ არის, იესოს რწმენა არ არის, ვითარცა მხსნელისა. შენ თუ იესოს არ იღებს როგორც ჩენი ცოდვის გამომხსნელს, მაშინ ის არ იმუშავებს სული წმინდა ჩვენზე და ახლა მირონის ცხებას არანაირი აზრი აღარ აქვს. აბსოლუტურად აღაჭდება, როცა ჩვენ სული წმინდეს ეპოქაში ვცხოვრობთ და ჩვენ იესო ქრისტეს რწმენის მიღების შედეგად აპატია რა მან ცოდნემ, კი არ გვაპატია, გაგვამართლა გამართლებულ ადამიანთან დაშვება გააკეთა, რომ მოვიდეს სული წმინდა ჩვენში და მოვინათლოთ სული წმინდით. ესე იგი ნათელი ვიღოთ სული წმინდა, რომელიც არ ჩანს. ეს ისევე ხდება, როგორც ქარი არ ჩანს, საიდან უბერავს ადამიანის სადმოდეს, ასევე სულიწმინდა როგორ შემოდის ჩვენში, ეს არ ჩანს, მაგრამ ჩანს რა? ჩანს მისი ناقოფები. მისი ناقოფები შენ წინ არის. თუ მრისხანებდი, აღარ უნდა იმრის ხო? თუ იყავი საძულველი საყვარელი ხარ. მოკლედ, ის სულიერი ناقოფები თუ არა გაქვს, სულიწმინდა შენში არ მუშაობს. ეს კი საქართველოსში არ არის. 88% რომ მორწმუნია მოსახლეობის 88%-ის სულიერი ناقოფებით ჩვენ უკვე 6-ში ვიცხოვრებით. ხო, 6-ს უნდა გავდეს საქართველო. არის 6-ე. ზანატვილია ხო გავაბათილოთ ფსევდო რელიგიურობა საქართველოში, რომელიც სამსახურში არის უფრო სეკულარული მთავრობის სამსახურში დგას ეს. როგორ გამოათაყვანოს მოსახლეობა? ამაზე ფიქრობენ და ეს ახლა თავის დასრულებულ სახეს მიიღებს, ან სულ დააქცევს მოსახლეობას, ან ბოლოს ქვებს აიღებენ და ან გუბლებს გაკრეჭავენ და ან გადაყრიან იქით. რა ატკინდა ეს? რატო იტყუებ თავს? მე ვერ გავიგე. რატო იტყუებ თავს? ეს რა რწმენა არის? დაჩაჩანაკება რწმენა არის, გაუბედურება რწმენა არის, აკრძალვები რწმენა არის. ღმერთმა გითხრა, იცხოვრეთ, გაიხარეთ, მოვედი იმითვის, რომ გაგაცოცხლოთ და სიცოცხლე გქონდეთ და იცხოვროთო. უბრალოდ გითხრა, რომ ნამდვილად ეს წუთისოფელი არ შეიყვარო და არ საგნები. ისე იცხოვრე, გამოიყენე წუთისოფელში ცხოვრება და საგნები საშუალება იყოს, მიზანი არაო. არავინ არ ასრულებს ამას. მე რა გითხრა, დაიბადო, შენ უნდა დაიბადო, არა კაცო, რა დაიბადო, ხო არ დაბადებული ძაღლ. და ახლა მარხვის პროცესი ხარ, შეჭამ, არ საჭმ. საჭმას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. თუ ქრისტე არ მიიღე და იმან არ მიიღო, თუ გინდა მთელი წელი არ აჭამო საჭმელი. ახლა მშიბრები ხალხი კი არ ჭირდება, ხომ ერთ და მსუქნები კიდე. მაგას ეგ არ უთქვია. ჭამ, არ ჭამ, მე მუცლით ჩვენ ვერც დავახლოვდებით, ხომ ერთ და ვერც დავშორდებით. ეს კარგად არის განმარტებული პავლეს წერილში კორინთელთა მიმართ. არაფერი მნიშვნელობა არ აქვს აქ. მუცლით შეიძლება, ხომ ერთ დავახლოვდეთ. ლაპარაკი არის გული, გონება, ناقოფები, რამდენად შევიცვალეთ ჩვენ და თუ არის ჩვენში ახალი ადამიანი. თუ ძველი ადამიანია ისევ, ესე იგი, ისევ ჩვენ ცოდვის შვილები ვართ და მაშინ ასეთი თეატრალური წარმოდგენები ვეღარ გვიშველის ჩვენ. რო შევაჯამოთ საუბარი, ასეთ იმას მივიღეთ რადიკალურ ფორმულირებას, რომ საქართველოში რელიგიური აი ეს სივრცე უნდა განთავისუფლდეს შავი რელიგიური წარმოდგენებიდან და შეიცვალოს თეთრით. სულ ცოტა თუ ქრისტეს არ იწამებს, არამედ სეკულარული ჰუმანური წყობა მაინც მოვაწყოთ მან და რომ ადამიანებმა იცხოვროს რა. ეს რელიგია ადამიანს უშლის ცხოვრებაში ხელს. რა ეს რა დიქტატურა შემოუღიათ? ვინც გულწრფელი არის, არა გულწრფელი და ხა ცინიკოსი ისე დადის რა. აი ახმას არ იღებს და ისე შიშარა არის. მაგრამ ვინც გულწრფელი არის, ის ოდნავ რო ტვინი ჩართო და აღმოაჩინა რამდენი სისულელეები და რამდენი წინააღმდეგობები. ეს გაურთულებია ცხოვრება ხო? გულწრფელი მართმენდებელი აუცილებლად უნდა გახდეს სულ მალე ძალიან დეპრესირებული და შიზოფრენიკამდე უნდა მივიდეს. გულწრფელი თუ იქნება, ბოლოს უნდა მოუშტინოს. იმიტომ რომ გამდენი წინააღმდეგობები, რა ამბავი, ამდენი ტანჯვები, აქით ტანჯვები, იქით ტანჯვები, გაუთავებელი მარხვები, მე ეს არ გავაკეთო, სუ შიშები, კანკალში ხარ, სუ შიშსა და კანკალში როგორ ხარ? ქრისტიანული წმენა შიში და კანკალი კი არ არის, ეს სიყვარულია, სიხარულია და გახარებული ხარ რა, ცოდვიდან გამოსყიდული ხარ და სად ეთყობა ქართველი მოსახლეობას, რომ ცოდვიდან გამოსყიდული ხალხი არის? უფრო პოლიტიზირებულია ქვეყანა, ხო სეკულარული თვალსაზრისით პოლიტიზირებულია და ასევე რელიგიური პოლიტიზირებული. ესეც ხო პოლიტიკა, მართვის ხელოვნება, როგორ მართო შენ ადამიანები რელიგიური რაღაცა მიმართულებით და ამას უწოდო შენ სულიერება და სულიერი მამები. ეს ყველაფერი არის გამოჭედილი, სამჭედლო ჭედავს ამ სულიერ მამებს, რათა თავიანთი სამსახური განახორციელონ და ხალხი გამოათაყვანონ. სახეზე არის რელიგიური ძალაუფლებაში მოსული ხალხი, რომ ადამიანებს იქვემდებარებს. არ გვინდა ორი ბატონი რა.
რელიგიური ბატონი და სეკულარული ბატონი. დაიტანჯებით. ერთ-ერთს მიებარეთ ან იმას, ან ამას. ორივე ხო იცით რომ ერთთან არ არის. თუ აქედან განთავისუფლდები და განთავისუფლება თითოეული ადამიანის პრეროგატივა, შენ თვითონ ირჩევ ამას, სხვა სა, შენ უნდა დაფიქრდე, აწონო და არავის არ უნდა დაუჯერო. მოგიდო წიგს ხელი, იმუშაო, იფიქრო, კარგი პირობებია ინტერნეტში, უამრავი ალტერნატიული ლიტერატურა არის. არ დაგეზაროს. მოусმინოთ რაც კარგია და განჟის უნარი ხო ყველა საგვაქვს კაცო ესეთი დებილები. ნუ თუ ასეთი დებილი ვართ ახლა ბრმად დაუჯეროთ ყველას. მოусმინოთ ყველას, მაგრამ დაჯერება ცოტა სხვა რამეა. მოსმენა სხვა რამეა, დავიჯეროთ, შევითვისოთ, უჯერებ და ვითვისებთ იმას, რაც უფრო გონივრული და რაც უფრო ღთაებრივია. და ამის შემოწმების უნარი თითოეულ ადამიანს რო არ კონდეს, მას როგორ ხდებოდნენ ვინ იყო მაცხოვარი პირველ საუკუნეში? იქ ძალიან გაუნათლებელი ხალხი დაზდებდა იესოს. აბა თეოლოგები კი არა, თეოლოგები ეკამათებოდნენ. ეს იყო ყველაზე უწერაკითხოს უცოდინარი ხალხი ხო მეთევზეები ბევრჯერ 4 მეთევზე ჯახი გააუბედურებული როგორ მიხვდნენ ესენი როგორ აი როგორ მიხვდა პეტრე ამას რომ შენ ხარ ზეღვთისა რა უთხრა იესოს კითხვაზე ვინა ვარ მე აბა რა სიტყვით თქვენ და ხალხი რა სიძახის ჩემზეო ზოგმე ესა თქმა ზოგზა ისა თქვა ზოგმე ესა აი თქვენ რა სიტყვითო და პეტრე პასუხობს შენ ხარ ზეღვთისა ეს მამამ გამოგიცხა და უთხრა იმას ესე იგი ნახეთ რატო არ გვეტყვის ჩვენს мама იგივეს ხო რატო არ დამანახებს мама იმას რომ ჩემ წინ არსებულ ბიბლიაში იესო ქრისტეს ჩემი მხსნელი არის. მაქვს კი ამის სურვილი. ესე იგი წინ უნდა უსწრებდეს სურვილი. პეტრეს ესე იგი სურვილი ჰქონდა. სურვილს არ ჭირდება განათლება. განათლება არ ჭირდება. პირიქით განათლება სურვილს ან ავითარებს ან კლავს. გააჩნია რითი ნათლდები. სურვილი გაქვს, მოკლავს ხომ განათლება, წესიერი განათლება იმ სურვილს, ხორციელი სურვილები რომ აქვს რაღაცების იმას კლავს. ხო, ლიკვიდირებს ხუთენს ისე რომ მე სიამონებას მანიჭებს ეს. მეორე კუთხითაც განათლება, კარგი განათლება, ცუდი განათლება ხელს უწყობს ჩემი სურვილების განხორციელებას, ხო? სურვილი კი გვაქვს. არ არსებობს ადამიანების სურვილების გარეშე. ადამიანი ბადება სურვილებით, ემოციებით. არ შეიძლება მოკლა ემოციები, არ შეიძლება მოკლა სურვილი. ეს ყველაფერი ღმერთმა ჩადო რა იმ ჩვენ გენიმაში რა, სურვილის, წრაფვა, სიყვარულისკენ. ხო სექსისკენ, ყველაფრისკენ ღმერთმა ეს კი არ აკრძალა მან. ამას სწორი მიმართულებით თუ წაიყვან, ბედნიერი ხარ. სწორი მიმართულებით ჭამა, სწორი მიმართულებით სექსუალური ცხოვრება, სწორი მიმართულებით სიყვარული. ეს ყველაფერი აუცილებელია. ტყობა ცხოვრებით აუცილებელია. აბა ახლა სამყარო დამიდე შესატყობობელი და ამიკრძალე ეს არ გააკეთო? არა, ცოდვის შედეგად ყველაფერი დამახინჯდა, ადამიანი დამახინჯდა, შესაბამისად სურვილებმა სხვა მიმართულება მიიღო. აი გამერთი ასწორებს ამას. აი ხო ვიძახით რომ ვიკვებებით. დარწმუნებული ხართ ყველა სწორად იკვებება? ძალიან ბევრი დაავადება ხო არასწორი კვების ბრალია. აი ძალიან ბევრი თუ 100%-ით არა. არასწორი კვება, არასწორი ცხოვრებით არის დაავადებული ადამიანი. ჯერ ისედაც ცოდვილი ბუნება აუცილებლად სიკვდილს ექვემდებარება, ესე იგი დაშლას. უდომა არის ღმერთს დაშორება, ხო? დაშლა და აღდგომა არის ღმერთთან დაბრუნება. იმ შემთხვევაში თუ იწამებს გაქრობას არ ექვემდებარება სულიერ და განსაკუთრებით ადამიანი, არავინ არ გაქრება. ერთხელ მოცემული სიცოცხლე მარადიული არის და მარადისობაში აღმერთან იქნები აღმერთ და დაშორდები. ღმერთთან დაშორებული ადამიანი განიცდის მეორე სიკვდილს. პირველი სიკვდილი განვიცადეთ, როცა დავიბადეთ, ღმერთს დაშორებული და ამ სიმაში რომ შემოდის ჩვენ ამ ყოფაში ღმერთის ცნება, წმენით ველოდებით მასთან შეერთებას და თუ ჩვენ ეს არ მივიღეთ, მეორე სიკვდილს განვიცდით იმ შემთხვევაში, რომ სამუდამოდ მარადისობაში ღმერთი ჩვენთან აღარ იქნება. ჩვენ კი ვიქნებით და დავიტანჯებით ღმერთის გარეშე. ამიტომ აქ ყველა ჩვენთაგანის მოვალეობა ეს გააცნობიეროს და გააგრძელოს ცხოვრება რა ნიჭიცა აქ, რა სურვილებიცა აქ. ესე კი არ გაიგოთ, ან არ გათხოვდეთ, ან გარაკაცო, იმოქმედეთ ამის შესატყვისად, იცხოვრეთ, გაიხარეთ, იბედნიერეთ და ჩაივცეთ გემრიელათაც თუ აუბრალოდ ეს არ უნდა იყოს გაკერპებული არაფერი აბსოლუტურად. მოიხმარეთ ყველაფერი ღმერთი გვეუბნება, ხოლოდ მე არ დამივიწყოთ. იმით ვიხემძღვანელოთ, ღმერთის სიყვარულით ვიხემძღვანოთ პირველ რიგში. და გვაკრძალებთ დროულ ცხოვრებას დედამიწაზე და აქედან გავდივართ. და აკრძალო აქ რელიგიები რო კრძალავენ ათასნაირი რელიგიები, წესებს აი ესე თუ გააკეთებ იქ წახვალ, ეს ქრისტეს არ უთქვიო. თავარი სიტყვა რაცა თქვა, ის იმას არ ვასრულებთ ჩვენ და არ გჯერა მისი აღდგომისა. ხო არ ჯერა ძალიან ბევრს. არცად მგდელს არ ჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთია. თუ მას ჯერა რომ ღმერთია, ეს მგდელი აღარ იქნება. ბევრჯერ მითქვია. მგდელის ცნობიერებაში რო დაჯდება იესო ქრისტე ღმერთი, მგდელი ის აღარ იქნება. სამ პრეტენზიული სტატუსია რა, რომ ამაო ხარ და მოძღვარი ხარ და როგორ იცი აბა და ჭკუას არიგებ საწყალ ადამიანებს რომ მოდიან მათ რიცხვში განათლებულებიც, გაუნათლებლებიც და მოხუცმა რო თქვა რომ ეს ვერ მღდლები ჭირდება ძალიან დაბალი დონის ხალხსო.
სირცხვილი თუ მართლა მღვდელი ჭირდება დაბალი დონის ხალხი და საქართველოში ამდენი დაბალი დონის ხალხია 88% რომ მღვდელთან დადის ესე იგი მთელი საქართველო დაბალი დონე ყოფილა იმ მოხუცებულს არც დაფიქრებულა რა როგორი რაღაცა წამოაცდევინა ღმერთმა და ხო ვიცით მართლა ესეა რატო ხარ მე დაბალი დონის დაბალი დონის ადამიანს მღვდელი ჭირდება დაბალი დონის ადამიანს ჭირდება ღმერთი მღვდელი კი არა და მეთომეტეს უმაღლეს დამთავრებული რანაირი დაბალი დონის ახალ ციგი წერა კითხვა არ იცი ციგნი არა გაქვს პირველ საუკუნეში არ ქონდათ ეს ციგნები და ეხლა ციგნი არის მთლიანად საღვთო წერილი დევს ქართულ ენაზეც რუსულ ენაზეც ინგლისურ და რავს ყველა ენაზე დევს ხო 3-5000 ენაზე არის ბიბლია და ესე იგი შენ არ გინდა გეზარება არ იკვლევ ამ საკითხებს არ მაციხარ და არც იმის უნარი გაქვს კაი არ კითხულობა იმის უნარიც არა გაქვს გაარჩიო თეთრი შავისაგან როგორ გაარჩია აი მოციქულება ქრისტემ ჩაუარა და წამომყევი თუ და წაყვა. აი ერთი სიტყვა იყო რა წამომყევი თუ და დაექვემდა ჰიპნოზი გაუკეთა. რა არის რა ადამიანში რაღაცა მისწრაფება სინათლისაკენ და თითოეულ ჩვენთანგანს ეგრო არ ქონდა ჩვენ დავიღუპებით. ამიტომ ჩვენ ამას არ ვაქცევთ ყურადღებას და ვჯიუტობთ. მორჩილი უნდა ვიყოთ სინათლის მიმართ. ახლა სასწაულები კი არ გაუკეთებია იესოს იმ წუთში და მერე წაყვა. ფოკუსები არ ჩაუტარ და უთხრა გამომყევი თუ რა. ხო, მამას გუყება მათე მარკოზი, ლუკა, იოანე მახარებლები გუყება. ხო, თხევა სახარება, გადმოგცემს თუ როგორ მოწაფეებს რო შეხვდა, რა ვითარებაში მოხდა მათე გაყვანა. ხო, ჩაერა ნაპირზე და ერთი დრო მებაჟე იჯდა ჩვენი მათე და ქრისტემ გაერა და უთხრა, წამომყევი და წაყვა. იქ იქვე კი არ გაჩერდა იესო ქრისტე და რამოდენიმე ფოკუსი კი არ ჩაუტარა ისასწაული და მერე წამოყვა. იყო ხალხი რომელიც სასწაულებს მერე მიყვებოდა. და არც საიყვანო ჩვენ წათიო რა ბარტიმეუსი რა უთხრა არა ადი და იქ ადაგე სხვაგან მაგრამ მათეს სიტყვით უთხრა ადექი და მომყევიო მიატოვა იმანაც აყვა ზაქეს ხმა ქონდა მე-19 თავი ლუკა მახარებელი პატარა ტანმორჩილი ზაქე მებაჟეც რაღაცა ხმები მივიდა მის ყურამდე და დაინტერესდა რა ვინ არის ეს კაცი და აედევნა ხალხის ტალღას გაასრო ყველას ავიდა ლეგვის ხეზე და იქიდან უნდა დაინახოს ჩაუარა თუ არა მაცხოვარმა ლეგვისას უთხრა ზაქე ჩამოდი დღეს შენთან უნდა ვიყო და გახარებული ზაქე ალბათ ბედნიერიყო ოჯახში შევიდა და იმ წუთშივე უთხრა რაც გამიკეთებ 4 მაგათ უნდა დაუბრუნებ ნუ ბიბლიით ლევიტელებით ისარგებლო მაგალ 4 მაგი დაბრუნება ამიტომ ბიბლია ბიბლიით განემარტება და ამიტომ არის საჭირო ბიბლიის მთავარი კონცეფციის ჩვენ თავში აღება ჩვენ თავში მოწესრიგება და ეს არის საკითხავი ყოველდღიური საკითხავი ციგნი პატარ-პატარა დოზებით ლუკმა ლუკმით რომ კარგად გავიაზრო და არ მოგვატყუოს გამეფებულმა სატანურმა რელიგიებმა რომელიც უხვათარი პლანეტაზე და ერთ-ერთი სახელმწიფო სატანური რელიგია არის შიოლაშვილიზმი და მართლმადიდებლობა კომუნისტური შინაარსებით გაჟღენთელი ხო ამ საკითხებზე მუდმივი სანამ პირში სული უდგას ადამიანს ამ საკითხებს რომ ფიქრითაც რომ გადახედოს მე მგონი არ აწყენს ადამიანს რომ ხარ და ხარ დაფიქრდეს აი გარეთ რომ მიდიხარ აი გახედო ცას ხეს შეხედო ყავილს კარგად დააკვირდე აი ყველგან აღმოაჩენთ ნაკვალევს იმას და ფიქრებიც მოკლედ ფიქრების სტაგნაცია არ უნდა მოხდეს გავყოთ ფიქრებს მოვაწესრიგოთ აუცილებელია რა რომ მეტად და მეტად ადამიანი ამ საკითხს ესე უტრიალებდეს და შესაბამისად ჩვენი ცნობიერება ისეთ დონეზე გავა როგორ აღარ მოგვატყუებს რა ესე ბრიყული როლში აღარ ვიქნებით ჩვენ ხო იულები ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ დედამიწაზე რომ ადამიანების დიდი უმრავლესობა იტყუებიან და გვატყუებენ რა და მე ჩვენც ვეწირებით ამას გაბრაზებული ვართ მე ვეჭხუბებით იმას შენი ბრალია იმის ბრალია რომ არ მოუტყუდეთ რომ არ აუყვეთ იმას და არ დავაბრალოთ სხვას ჩვენ თავის მოწესრიგებაზე ვიცი ქრისტიანობა არის საკუთარი თავის მოწესრიგება აზრებში გარეგნობაში ცხოვრებაში ჭამაში სწორი კვება სწორი ცხოვრება ვიცახი იმას რომ დღეს პლანეტაზე ხო ძალიან ბევრი მოსახლეობა აი არასწორად იკვებება და უამრავი დაავადებები ხა ეს იგივე აი არასწორი бенზინის ჩასხმა მანქანაში ზეთის არიცი როდის გამოუცვალო როგორ რაღაცა ძუნწობ და ცუდ бенზინს აცხამ ცუდ ის მალე მოსპობს წყობილებიდან გამოა მანქანა ჩვენც ეს საკვები бенზინივით არის საწვავი ჩვენი არის საკვები საკვები გაჩენილი არის ღმერთის მიერ საკვების გადამუშავება იხდება, ტრანსფორმირება ხდება კულინარების მეშვეობით, როცა ნედლეულს ჩვენ ვაწარმოებთ, მე ამას გადავახარისხებთ და დავამს ამზარეულში ამას კიდე გარკვეული ფორმას მივანიჭებთ და ხშირად იქ ისეთი შემოქმედებაა, რომ ისეთი კომბინირება ხდება საჭმელის, რომ გონია ჩვენ ეს კარგია და უშვებთ კუჩში და გავა რამოდენიმე ხანი და ამას მოყვება მთელი რიგი დაავადებები. არ ვითვალისწინებთ ფიზიკური ჩვენი ორგანოს მუშაობას, რა დატვირთვით უნდა იმუშაოს ღვიძლმა, ნაღვლის ბუშტმა, რას ვაძლევთ და ყველას კი ჯანმრთელობა უნდა. აი ეს კარგად გათვალა ღმერთმა და დააკვირდა პირველი დიეტოლოგი ბიბლიაში ღმერთი არის.
აი როგორი ინსტრუქციები დადო, რა გვჭამოთ, რა არ ვჭამოთ, ელევიტელების ციგნი სპეციალურად ამას ეწონება. სექსუალური ცხოვრების წესები დაგვიდო იმან. რა იკრძალება და რა არის. Ну, იკრძალება როგორი გაგებით? თუ გახვალ ასე, იცოდეთ, მოიმკი, რასაც დათესავ მოიმკი. და არა ის, იცი, შევატრიალოთ ესა და ღმერთის კანონები, შევცვალოთ ჩვენი ცოდვილი ბუნების შესატყვისი კანონებით. და მართლაც ესე შეიცვალა ხო მსოფლიოში ჰომოსექსუალიზმი, ბისექსუალიზმი, ტრანსექსუალიზმი. რა ვიცი, ყველანაირი ისენია, ყველანაირი დამახინჯებები დღეს მსოფლიოში სახეზია და რაღაცა ცენტრი რომელიღაცა ქვეყანაში შემოშავდება, ესე დაიწყება მისი გავრცელება, მეტასტაზები. შემოვიდა საქართველოსიც რესისულელები და უცნაურია ეს აიტაც ახალხმა და რო კითხო ხალხი, ვითომ რელიგიურები არიან. ახლა ამის შერწყმა როგორ შეიძლება სისულელეები შეურწყათ ჩვენ ღვთაებრივ რაღაცა წესებს, ხო, არაფერთ არ შეიძლება. ამან უფრო არ პოზიციაზე აჩერებს მართლმადიდებლობას და უფრო ხანგრძლივდება მართლმადიდებლობის რაღაც ესე აი ალტერნატიულ იმაში რო უყურებენ, რო აი რომელი რჯობია, იცი, აგერ ჰომოსექსუალიზმი უწევს და რო არ წაგვლეკოს ამან, იყოს სამღვდელოება და რელიგია. ეხლა გინდა ხორცით მოწამხარ, გინდა სულით, ერთ და იგივე ეგა. ჩვენ პირველ რიგში საშროება ჰომოსექსუალიზმიდან კი არა გვაქვს საქართველოში. საშროება გვაქვს მართლმადიდებლობა და მართლმადიდებლობა თუ აილაგმება, შესაბამისად ამას მოყვება აი ესეთი ხალხის სწორ იმაში გადასვლა. თუ გინდა იყავი ჰომოსექსუალი, თუ არ გაკისერი გიტეხია, მაგრამ ეს არ იქნება ერთადერთი სწორი შეხედულება სექსუალურ ცხოვრებაზე. ესენ ხო პრეტენზიას აცხადებენ, რომ აი განთავისუფლდნენ და ჩემი შეეულია რასაც მინდა იმას გავაკეთებ. აი ეს ხო სატანამ გააკეთა. სოდომ გომორული ცოდვების ისტორია ვიცით ბიბლიიდან, ჩვენით დამთავრდა. შესაბამისად რაელის კაცობრიობას ესეც აღწერილია ესხატოლოგიურ წიგში აპოკალიფსი როქვია ქართულად გამოცხადება ქართულად ფორსურად ბერძნული აპოკალიფსი ქართული გამოცხადება არის მაგრამ ვინმემ გაიაზრა მართლმადიდებლობა არის ამკრძალავი ადამიანის შეზღუდულ ცხოვრებას აწესებს ზღუდავს ადამიანის ცხოვრებას ამით ჯანყდება ადამიანი ღმერთის წინაშე ქრისტიანობა კი არ ზღუდავს ადამიანს ადამიანს ეუნება რატომ ხარ მაგ მდგომარეობაში და რა არის ამის იმედი? ქრისტე ამას ეუნება და თავაზობს რაღაცა მანამდე უცნაურ რაღაცას. შენ უნდა დაიბადო. რანაირად უნდა დაიბადო მე სულიერად. აი წმენა სათქჭირდება ჩვენ. რთურ ამას არ ვიწამებთ. ახალ აღქმაში ხლა შვიდი თავის კითხვა, შვიდი ზიარება არის და არიქა მოინანიე მგდელთან და ეს არაფერს მომცემი არ არის. ეს ისევ დატრიალდება წრეზე და მომავალწას ისევ ასე იქნება. ეს დღესასწაულები ხო სულ ერთ და იგივე ტრიალებს, მაგრამ მოსახლეობა უფრო და უფრო დეგენერატი ხდება, ესე იგი დეგენერაცია ქვეითდება. ღმერთის ცნობიერებას დაქვეითება, ქვია დეგენერაციას. ჩვენ გვჭირდება რეგენერაცია, დაახლოება და არა დეგენერაცია. როცა უკვე ჩვენ დეგენერაციის მდგომარეობაში ვართ, პიროვნება დეგენერატი არის. ისეთ დონეზეა დაშორებული ღმერთს და უცნაურია ის ასაღებს თავს მორწმუნეთს. და მაშინ ناقოფიც უნდა იყოს რწმენის შესატყვისი ناقოფე მითხარი. აბა საქართველოსი სად არის რწმენის შესატყვისი ناقოფი? მართმედებელი ტაძრებიდან რო გამოდიან დაილაპარაკეთ აბა. იქიდან ჩვენ მივიღებთ აგრესიულ პიროვნებებს. მე ისინი მთავრობაში ძიან ეგეთი ხალხი. ყველა მთავრობაში თითქმის მოსული ხალხი წარსულში სტიხაროსანი იყო. მარგველაშვილი პრეზიდენტი სტიხაროსანი იყო. რა მეტყობდა მას ან საუბარში არფელ. თუ ეტყობა პრეზიდენტს დღევანდელ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, რომ იგი ღვთაებრივი რაღაცა წესებით ცხოვრობს. არაფერი არ ეტყობა მას. ეკლესიაში დადის, დაიფარა რაღაცა თავსაფარი, სანთელი დაიჭირა. აი ეს თეატრია. და აგრძელებს ცხოვრებას ძალიან ისეთ მიწიერ და წუთისოფლის და რაღაცა სატანურს. ასევე წინა საარჩევნო იმაში ახლა მაგარი დასწრება არის და აი ესეთი მოთხოვნება ტაძარში სიარულისა უკვე არჩევნების წინ სულ ყველა სანთლები დაიჭირა და გამონაკლისი არც საშუალედო არჩევნებში მონაწილე კანდიდატების არის. სამეგრელოში ზუგდიდში მაგალითად რულოფსი თავგადაკრული მართლმადიდებლობას გვიმტკიცებს სანთლებით იმით და რა ვიცი ახლა რა უნდა გაგვიკეთო სამან ჰოლანდიაშიდან წადი და იქ ცხოვრე რა გინდა ახლა შემოგვეტენე მე ვერ გავიგე რა უნდა გამიკეთო ახლა შენ სამეგრელოში მეგრული ხასია რაც არ უნდა ენა ისწავლე მაინც არ ახარ მეგრელი ეს ხო ფოკუზენიკობა არის და რა გონიათ ახლა იქ აყვავებს რა ავირჩიეთ რულოფსი რა იქ მეგრელები გამოსწორდებიან რა მაშინ ეს ყოფილია ეს ქალი ღმერთი არაფერი ის ითანამშრომლებს რა ისევ ის გაჭირებული ცხოვრება წავა და ისევ ნათესაობა და ისევ ძმაკაცობა და ჩაწყობები ეს ესეთია ქვეყანა და მაგრამ რატო ატყუებს მოსახლეობას რომ ეს მეგრელი ვარ მეგრული ვიცი ალაძე ატყუებს დედით მეგრელი ვარ აი რა საჭიროა ეგა და უფრო მეტი რწმენაში თქვენიანი ვარ ა ბატონო ევროპელმა მიიღო მართლმადიდებლობა აჰა ხედავთ თქვენ ამდენად მაგარია მართლმადიდებლობა ეს არის ფოკუზინიკობა ეს არის ადამიანების დაბნელებისკენ უკვე უბიძგებ ადამიანებს და პოლიტიზირებული რელიგია ეს დაუყარი მეგობრებო. ამიტომ არ დაუჯეროთ პოლიტიკოსებს, რომლებიც სანთლებით მკვდელთან ეს არის არავითარ შეთ, გაცილებით ჯობია სეკულარები.
ხელმძღვანელოთ იმ პრინციპებით ღმერთი როგ გეუბნება. რა თქვენა ეს ფოკუსნიკოვა ისედაც აგირჩევი, რა თქმა უნდა სანთელური დაიჭირე რა. ქვათმე ათეისტი ვარ სიტყვაზე ვიძახი საქართველოში ხო იქნება ბევრი. რა ეს ფოკუსება გულძიდვა მეკლება არ აგირჩევა. მე ევროპულ ლიბერალობას აწვევია ხო ძალიან ბევრი ახალგაზრდები და ცოტა დემოკრატიას და ხა აი სიყრუე მინდა აქ ა არც კი იცი სანდრა რულობსა რომ ამით შენ ვერ მოიგებ ხმებს ამით ხოლმე მართმედებელი არ იქნები გამორიცხულია და ვერც გახდები და იმიტომ რომ არახარ ქართველი იმიტომ რომ ქართველი დაბადებით ქართველი არის მართმედებელი დაიბადები ქართულად ხარ მართმედებელი. მართმედები ხარ, მაშ სადამე ქართველი ხარ. თუ მეორეს ავიღებთ, თუ მართმედებელია რუსი, მაშ სადამე ქართველია. ეგ არის სისულელე, ლოგიკური წინააღმდეგობა. ეგ დაბადებით არ არის ქართველი. და მართმადებლობით როგორ გაქართველდება? ეგეც ტყუილია. ამიტომ უფრო სწორია, ვინც დაიბადა საქართველოში, ის მართმადებელია. უცნაურია რა, ქართველებში როგორ ისენია რა, ურთიერთ გამომრიცხავი დებულებები და ძალიან ადვილია გამოვიჭიროთ ჩვენი თავი. სიზოთ თითოეულ ჩვენთაგანიც ასეთი ვიყავით რომ დავიბადეთ და მივილტოდით რელიგიისკენ არ ვიცოდით რა როგორ რანაირად და ვინც არ ყოფილა მან და ხო ჩვენც ახლა თავის დროზე მეც მართმადებლურ სიმბოლოებს ვიღებდით და იმ ჯვრებსაც და ხატებს ჩემ ახალგაზრდობაში განსაკუთრებით როცა კომუნისტური იყო ქვეყანა და მათ ჯინაზე პროტესტანტულ ვარიანტში მე რაღაცა რელიგიური ვიყავი ხო მაგრამ ეს ხო სწორი არ იყო მადლობა ღმერთს რომ თანდათან ეს ბურუსი რელიგიური ბურუსი გაიფანტა და სინათლე შემოვიდა ხო აკე ესე იწყებს იოანე თავის ახარებას თავდაპირველად ლოგოსი იყო და ლოგოსი იყო ღმერთთან და თვითონ ეს იყო ღმერთი და იგი იყო სინათლე და სინათლე ბლელში ანათებს და აი რა კარგი სიტყვებია ესე პირველი 6 მუხლი მაინც იოანეს სახარების აი ეს ძირფასი წიგნი არის სხვათა შორის ეს მანდარი იესო ქრისტე წარმოჩენილი როგორც ღვთაებრივი ბუნების მატარებელი. ესე იგი როგორც ღმერთი. და ძალიან მაგარი არის. და როცა ამას კითხულობს ადამიანი, უნდა თითოეულ ფრაზაზე დაუფიქრდეს და გაითავისოს და მე ამ ცხოვრებაში უფრო გაუადვილდება მას ცხოვრება. და რაც დრო გავა ხო იცით რომ უფრო და უფრო გაჭირდება ყველა თვალსაზრისით, ყველა პარამეტრებით. ეხლა ხო გაჭირებულია მსოფლიო ძალიან მაგარი კრიზისების წინაშე არის. ესე სამყარო მიდის სწორედ იმ ტრაგიკულ მდგომარეობამდე, რომელიც კარგად არის აღწერილი ბიბლიის ბოლო წიგში. დიადი ორივის ხანას უახლოვდება პლანეტა. როგორ შეხვდებიან ქრისტიანები ამას? სასიხარულო ცნობა არის ბიბლიაში, რომ ქრისტიანები ამას არ შეხვდებიან. მაგ დროს როცა ქრისტიანები იქნებიან, ატაცებული იქნებიან ყველა. ვინც ქრისტიანები არ მოისწრებიან მაგ დროს და ამ დროს ისინი გარდაცვლილი იქნებიან, აღდგებიან. ასე რომ ქრისტიანისთვის სასიხარულო ამბებია ბიბლიაში. რატო არის ცხვირ ჩამოშვებული ქრისტიანი მე ვერ გავიგე. ცხვირ ჩამოშვებულობა და მოწყენილობა ეს ადასტურებს, რომ ქრისტიანი არ ახალ. ქრისტიანი არის გახარებული, სიხარული, აი სიხარება. რა გვახარა იესომ? გამოსყიდული ხართ. ღმერთმა დაგაბრუნათ, დაბრუნდით სახლში და არავის აღარ ხართ დამოკიდებული. შუამავლად მამამ იესო გამოგიგზავნა. გამოაგზავნა ამას მოყევით. და ჩვენ კიდე იესო გავწიეთ გვერდზე და მიყვებით ვიღაცებს, სექტანტებს, ხო, ათასნაირ ჯული სექტებია. მიყვებით მღვდლებს, ზოგი კაი მღვდელია, ზოგი დაყოფა მღვდლებისა და ჩხუბი მორწმუნეებისა, ჩემი მღვდელი კაია, ჩემი მღვდელი ასეთია. და აი ეს ახლა მეგობრებო, ეს არც მომტანი არ არის. ხელი ავიღოთ ყველაფერ ამაზე და უფრო კარგად ჩაუყურავდეთ ზიგს და მადლობა ღმერთს ხო დამხმარე საშუალებები. ღმერთმა ძალიან ბევრი დაგვიტოვა ხო, გარდაცული ჩვენზე უკეთესი ადამიანები, ძალიან კარგი ლიტერატურა არის. ძალიან კარგი ადამიანები იყვნენ ჭეშმარიტი ქრისტიანები, სად არ ავრცელებდნენ ამას და როგორი ტანჯვა წამებით ავრცელებდნენ ამას. დღეს რა არის? დღეს არა, ვინ დაიტანჯა ახლა? რომელი ქართველი დაიტანჯული ახლა? რომელი ქართველი მღვდელი დაიტანჯება ამხსენეთ ერთი რა. აი ეს ვინც არის დაჭერილი, ისი ტანჯება სხვა რაღაცისთვის, ხო ეს მამალაძე რო არის დაჭერილი, ქრისტეს სიყვარულის გულისთვის კი არ დაიჭირეს. ხელებული იქნე რაღაცა რამდენად სწორია ჩვენ არ ვიცი მაგრამ ახლა თლათ ახლა მართალი კაცი დაიჭირეს არ არის რა სწორი ხო ახლა მართალი კაცი მხარეს ღმერთი არის ჯერ ერთი იმიტომ არის დასაჭერი რომ მართმადებელია ღმაც რო გავიდეთ მე იქ რაღაცა თუ რაღაცა შეაცდინა ვინმე და რაღაცა ვიღაცას წამლავდაო და ციანიდის რაღაცა და ვერ გაიგებ რა და როგორ ადგან და დაიჭირეს ხო და აი სირცხვილო ეს კაცი ციხეშია და იტანჯება არა იმისთვის რომ ქრისტეს აფცელებდა მოწამლა უნდა და ვიღაცებს ძალაუფლება აღარ გაიყვეს იქა და რამდენად ტყულია, რამდენად მართალია ფაქტია, რომ გამომწყდეულია და უფრო არ უშვებენ, იმიტომ რომ დაიმუქრა. მე იმდენი რაღაცას ვიტყვიო, მეტი რო არ შეიძლება. ამიშვით, ორი ვიტყვიო, ნახეთ რამდენი რამე და ასევე ძმა იმუქრება, იმიტომ რომ ეხლა იგი ღრმა კრიზისში არის, ინსულტი აქვს მე მგონი და ციხის საავადმყოფოშია გადაყვანილი ის მამალაძე. და მისი ძმა იმუქრება, რომ რამე მოუვიდეს იმას ეხლა და რომ მოგუდესო, მე ვიტყვი ყველაფერსო, მე ყველაფერი მითხრა იმანო. აი ახლა ამას რა, ამას იგივეს არ გაუკეთებენ. ეს მაგალითი რატო გავიხსენეთ, აი ქრისტიანად თulis კაცი თავს, ხო? რისი გულისთვის იტანჯები? ვისი გულისთვის?
ქრისტეს გულისთვის. ესე ცხვილი არ არის. თუ მართლა ეგ არის, რასაც აკეთებდი, ამას ქრისტიანი კადრებს. პავლე ციანინით ირბენ და აი ეს არის ჩვენი ქვეყანა რა. აი ძალაუფლების ხეში ჩასაგდებათ არის პადნოშკების დადება, ხო ფეხის გამოკვრა ესე იგი. და ვერც გაიგებთ სიმართლეს რა მოხდა, როგორ ოღონდ არაფერი არ თქვას და საერთოდ აღარ უშვებენ იქიდან. ეს მღვდლები შეიკრა. 1-2 მაგასიც ავსვითომ, აი პეტრეცავა გამო, ახლა ეს დაიგ მღვდლების. ესე იგი ნახეთ როგორი განხეთქილება არის რელიგიური იერარქიაში, ვინ ვინ იქნება და პატრიარქი და მის ადგილი გადაადგილებები ხომ ხდება? პატრიარქი რო გადავა, მერე მის ადგილს ვინ დაიკავებს და მერე მის ადგილს კიდე ვინც პატრიარქის მესა იმის ადგილს ვინ დაიკავებს? ხო ხომ უნდა წაიწიოს წინ ვიღაცეება იერარქიაზე. და არის დაკა-დაკა მაგაზე რა. და სად არის ქრისტიანობა და რა რომელი ქრისტეზე ალავა? რომელი კაცია დღეს საქართველოსში დაჭერილი ქრისტეს ხარებისათვის? ამიხსენით რა. ვინ არის? აი საქართველოს ისტორიაში თუ იცით თქვენ ადამიანი, რომელიც ქრისტეს გულისთვის ციხეში იყო გამოწყდეული. მე არ ვიცი ესეთ საქართველოსში. აი რუსეთში შემიძლია თქვა, რუსულ სივრცეში ძალიან ბევრი იმის გამო, რომ ბიბლიას კითხულობდა სახლში და ხალხი დადიოდა და დაიჭერეს. აი ერთ-ერთი კალამინცევის мама. ხო, აი მეუდენ დაიჭერეს. მასე დრო 60-იან წლებში მე ვერ დავასახელებ პიროვნებას. ბიბლიის კითხვის პროცესში ან სახში უშიშროების კომიტეტი დადგომოდეს სახში და დაეჭიროთ. იმიტომ რომ საქართველოში არავინ არ იყო ასეთი და არავინ ციხეში არ წავიდოდა ქრისტეს სიყვარულის გამო. იმავე წუთში უკან წაიღებდა ყველაფერს. იმიტომ რომ იმ თავითვე მართლმადიდებლობა კრძალავდა ბაპტიზმს, ევანგელიზმს და ესეთ რამე სექტანტებათა გამოცხადებული ბიბლიის კითხვა დღესაც მართლმადიდებლობაში. და პირველი საუკუნე, პირველი 300 წელი და გადახდეთ რამდენი ხალხი შეეწირა ამის გავრცელებას. და იხოცებოდნენ ღმერთის სიყვარულში. რო გადახედავთ ეკლესიის ისტორიას შეგრცხვებათ, თქვა თქვენ თავს უწოდოთ ქრისტიანი. რა ქრისტიანობა საქართველოს ერთი მოიცათ რა. მატერიალური ქრისტიანობა არ გაიშვა. ქრისტიანობა კიდე მოიხსენებათ ეს მირონცხება არის და კი არიან ნაცხები, მირონი ნაცხები აქ სატანისგან. ქრისტიანები არიან საქართველოში, მაგრამ სატანები. არ არიან იესოს მიმდევრები და მხსნელის თაყვანის მცემლები. მხსნელის მოყვარულები არ არიან. თორე მირონცხებულები არიან. სატანაც ცხებს მირონს, ხო იცით? და ناقოფებიც შესატყვისი არის. დადიან ამ რიტუალებით, რაღაცა თავისი საგნებით, აქსესუარებით, ხატებით, ეჯიბრებიან ვის დიდი ხატი აქვს, ვის პატარა. არის აი იმდენ სისულელესი ძახიან მეტი რო არ შეიძლება. გაბრიელი, რომელიც ურგებაძეა გვარა და გამოცხადებული იყო პატრიარქის მიერ კუჭყვაშეშილ კაცად და გააგდეს. შემდგომ როცა კოლაფსი მოხდა დააბრუნეს ისევ და პატარა ხანი ცოცხალი იყო ეგა და მოიპოვა ის რომ წმინდანის სტატუსი მიანიჭეს თითქოს ახლა ამეთ სასწაულებს ახდენდეს და უამრავი ლეგენდები და მითებით დატვირთეს. უამრავი ჩანაწერები, უამრავი რაღაცები ამისი სამუშაო პროცესი, აბედრები როგორ მიდიოდა თავისით და მოდიოდა. მე როგორ იყო უშვილო კაცი რომ მივიდა ეგ და ამან რო უთხრა რომ მიყვარვა, არ ამაოთხრა კი გაუგია რა сахарები და გიყვარვა კი, ირე გიყვარვა არ კი კი, მაშინ წამოდი წაიყვანა ეს კაცი. ეხლა მოდი, აბა მოკიდე ჩემ სასქესო ორგანოს ხელი, ა გადაირია კაცი როგორ და რანაირად და აი ახლა ეს კაცი იგონებს რომ ცოდვა ჩავიდინე რო ხელი არ მოკიდო. ესე იგი რა იყო სიმბოლო გაბრიელას რომ ნაყოფიერება გადმოვიდო და გაბრიელის სასწაული. უშვილო კაცს ეს მოხუცი კაცის სასქელო გენიტალიებზე პენიზე ხელს რომ მოკიდებდა, ამ უშვილოს შვილი გადაესხმებოდა. აი მითხარით, აი ეს რა არის ამიხსენით რა? და აი ამას YouTube-ში არცელებენ, რომ გაბრიელა იმდენად სასწაულ მოქმედი ტიპი იყო, რომ პენის რომ მოკიდებდა უშვილო კაცი, ნაყოფიერდებოდა. აი ეს უკვე ნამეტანია. და ამა რო ეს ვერ გააკეთა, ყოველთვის საფლავზე მიდის და გაბრიელის საფლავზე იცი ცოდვას ინანიებს, რომ ეს რატო არ გავაკეთეო რა? რომ უშვილო დარჩა თუ არ ვიცი რა და როგორ. აი ამას ვინ არცელებს? სხვა ზღაპრებს აღარ მოგიყვებით ახლა რა არ მინდა დავაბინძურო თქვენი თავი ამ სისულელეებისაგან. და აი ამას პატრიარქო რო ისმენს, მღვდელი, გამცეს პასუხი ამაზე 42-ა. იტყვის რამეს ისეც 42-ა ამას რა ინტერპრეტაციას მისცემს? წმინდანი არის გაბრიელი. მოთხარეს გვამი და დააგდეს იქა. და უამრავი ლეგენდები და გადმოცემები მეაგიდა. ერთ-ერთი გითხარით, აი გენიტალიებზე ხელის წავლება და ნაყოფიერების გადასვლა. აი ამაზე რას მეტყვის 42-ა? არა, არ უნდათ რა, დაყრუებულები არიან. არ გეთ გაახილე რა თვალები რა. არ გვინდა რა ეს ფოკუსნიკობა, არ მინდა რა ეს ტყუილები და რაღაცა. ჯერ გიჟი იყო, მერე გამიწმინდავე და მერე თორმე იმდენად წმინდანია უკვე რომ მისი გვამსაც რო ემთხიო და ამოთხარო დავდეს ასასწაულები მოხდა მას მერე საქართველოში, რაც ამ კაცის გვამი ამოთხარეს. ერთი თვე მთელი საქართველოს თავი არ ახუნებინეს. მერე ის წამოიყვანეს და დაასვენეს თუ დააგდეს იქ თამებაში, ახლა იქ დადგა რიგი და ჯეჯგაობა. რასასწაული გააკეთა რა ისეთი რომ ავყავდით. ბერიკეთ მოხდა 250000 კაცი გაიქცა საქართველოს თებერვლის მონაცემებით.
გადის ხარ რა სასწაული მოახდენ ამ კაცმა ამიხსენით რა ან როგორ შეიძლება ვედროები მშენებლობაზე რა სტორი გავსებული ვედროები ეს დუღაბი ესე ქართულად დუღაბიანი ვედროები თავისით ადიოდეს და ჩამოდიოდეს და ამას საპატრიარქო ხვარცელებს კაცო გამოვიდა ვინმე კრიტიკი გიგნაძე იგივე თქვა 4-2-ა აბა გაბედოს და გააკრიტიკოს ვერ გაბედავს იმიტომ რომ გაბრიელს აქვს დიდი წმინდანის სახელი და მისი ხატი უფრო ზვერადღირებულია და სასწაულ მოქმედია ამიტომ ასეთ იმას ეპატიება ყველაფერი და იმიტომ მათქვი რომ შიოლაშვილმა რომ ხვალვე თქვას რომ უკანალზე აკოცეთო რიგი არ დადგება საქართველოში არის ახის რა უბრალოდ ეს ათეისტიკაცია სეკულარი და ამაგას არიკატრებს თორე რო თქვას რა უნდა ხალხი მზად არის იმისთვის რომ წუწნონ მაგის უკანალი არის მრევლი მაგაზე აბა იმას რო იტყვის ტიპი რომ შიოლაშვილზე არაფერი არ თქვა თორე კურთხევა მაქვს მგვდლისაგან შემოგილაწუნოო შემოლაწუნებულია ქართველიერი მეტი შემოლაწუნება რა გინდა ოხროხინა მგვდელი გიორგი ლეონიძემ გახსოვთ როგორ აღწერა ხო გიორგი ლეონი ეს მოთხრობები მე თავი მოუყარა ერთ ფილმში გაერთიანა ნატურის ხე უწოდა იმ თენგიზ აბულაძის ფილმი რო არის მაგრამ ეს მოთხრობებია გიორგი ლეონიძის მოთხრობები არის მანდ ეს წარმოჩენილი და ერთ-ერთი არის მოთხრობა მოთხრო ოხროხინა მგვდელი გახსოვთ ხო დადის და ხალხს ვატყუებს და დედაბერიც რომივა იქა თავის ჩემი შვილი გამოშტერდაო და ქათმით რომიდის და აწონა მოეწონა ეს ქათამი ხო გახსოვთ ფილმშიაც არის ეგა ხო და მოეწონა და მე არე შემოულაწვიდა და გამოეკიდა გავეშებული რაღაცა აი ესეთი მდგომარეობაა და ან კიდე ჩვენი ოხორხინა მგდოლებმა იციან რომ ხელი არ შემოკრა თორე გამოგვეკიდებიან ხო და უფრო დააჩმორიკეს ხალხი აღარ ჭირდება დედლები და იმიტომ სხვა ქვეყნიდან შემოაქვთ ეს დედლები და ჭამენ და აი ეს გამოთაყვანებული ხალხი კი არის ეს დაგიპნოტიზირებული ამიტომ ვერ გაბედავს და სინდესი აქვს კიდე პატრიარქს თორე ერი მზად არის რიგში ჩადგეს და ტრაგზე კოცნები აწარმოოს ერთი რო თქვას რომ კურთხეულია ჩემი ტრაკი და მოდით აგერ და მკოცნე ტრაგზეო რა გონიათ არ გააკეთებს მოსახლეობა რა განსხვავება მაგასა და გვამს რო ამოიღებ და ბიბლიური მითითება დარღვეულია მკვდარს არ უნდა შეეხოთ იცით თუ არა უწმინდურდები მითუმეტეს დიდი ხნის დასაფლავებული მკვდარი ამოთხარე დადე იქა და რიგში ჭეჭყვა იყო იქა და იქ ძალიან ბევრი ინტელიგენტი ხალხი იყო ჩამახე და იმ მოხუცებულის ტვინში რო თქვა რომ მღვდლები ჭირდება დებილებსო ეს ასაული რა ასაული მოახდინა გაბრიელამ აი რა ასაული ამიხსენით რომ რა არის ეს ფანტაზიები კაცო გამოათაყვანეს მოსახლეობა ხახნო ხო და არ კადრულობს კიდე ფლატ არ დაცინიან თუმცა ძალიან ბევრი მოუკვე დაცინვაც დაიწყო მოგდლებმა რა кайფობენ რა რეგვენზე кайფობენ რა თქმა უნდა მოიკითხებათ მაგათ ადამიანზე დაცინვა არ შეიძლება და იმიტომ ვთქვი მრევლი ისეა გამოთაყვანებული რომ შიოლაშვილმა რო გაათქვას რიგი დადგება დამიჯერეთ რა რა განსხვავება ახლა გინა ხელზე გიგოლი რა ტრაგზე ერთეგივე არის აი და დამჭერ ერთეგივეა просто ეს ეთიკის ამბავი არის და არ გააკეთებს მაგას მაგრამ მე ვიზახი გადაჭარბებულია მაგრამ გეუნებით თუ მთელი ხალხი არ ჩადგება რიგში მორწმუნების გარკვეული ნაწილი რიგს დააყენებენ ისე არის უკვე გამოთაყვანებ და ისე კარგი იქნება ეგ ექსპერიმენტი რო ჩავატაროთ მე ვხედავ ამას აი ექსპერიმენტი დარწმუნებული ვარ მოსახლეობის ნახევარი მეოთხედი მაინც თავპირის მტრობა იქნება შიოლაშვილის ტრაგზე კოცნაზე აი ეს არის მეტაფორა ეს გაზვიადება თუნდაც დააქვიეთ ამაც რო უყვართ ვიღაც ეს პერფორმანსი ა ბატონო პერფორმანსი ესეც ხო ინგლისური ესეთქო მაგრამ არის ამაში რაღაცა აზრი ეს არ არის ლანძღვა მოსახლეობაა გამოთაყვანილი ეს კაცი კიდე ამას არ კადრულობს და მადლობა რომ არ კადრულობს თორე მოსახლეობა მაგ დღეშია ყველა არაფერს არ უფიქრდება აი მოსახლეობამ ის რომ რიგი გააჩაღა აი ხო მიხვდი მოსახლეობა რა დღეშია მკვდარმა რა სასწაული მოახდენს ხალხო აგერ არის ცოცხალი პატრიარქი და ვერაფერს სასწაულს ვერ ახდენს და მკვდარმა რა უნდა გამიკეთოს ამიხსენით რა ლეშმა რომელიც ეს აბსოლუტურად არაქრისტიანული ამოთხარე და დაასვენე რა არის ეგა დაპოწიალება მკვდრების იქით-აქით და ესე იგი რა ვაჭრობს ხო ორგანიზაცია ფულები ბევრი შევიდა სანთლები რაღაცეები და მას მერე დიდი უბედურებები როდის მოხდა დაახლოებით 6-7 წლის უკან ხო წავიდა საქართველოს ცხოვრების ყველანაირი სფეროში ცხოვრების საქმე ხო უკან წავიდა ხო ვიცახდი რომ ეს არ არის кай რასაც აკეთებენ ხალხო ეს არ არის ეს ქრისტიანული საქციელი არ არის ამის ბუდი არის საპატრიარქო. რა კრეატივები ყავთ მანდ ასეთი რელიგიური მართლმადებლური კრეატივები, რომ აი ესეთი იმებს იგონებენ. აი როგორც ზიან და რეკლამატორები იგონებენ რაღაც რაღაცებს და როგორი მაგ გაასაღონ ნივთი თუ საგანი. ესენიც იგონებენ იქა რა მოვიგონოთ ისეთ რომ მივიზიდოთ ხალხი და ათასნაირი ჯრები და ათასნაირი ხატები და მირონცხება უფრო და უფრო გამოთაყვანება ეს მთლიანად მოსახლეობა უკვე რელიგიურ შიზოფრენიაში გავიდა ხო გავიდა რელიგიურ შიზოფრენიაში მოსახლეობა და ეს კარგად დამთავრდება
არა, გამოვიდეთ, გამოვიდეთ, მაგდგომარ და მადლობა ღმერთს, რომ მცირე ჯგუფი, მაგრამ ვიღაც ვიღაცებს ჩემში მოხდა თავის დროზე, მაგრამ მე კომუნისტურ პერიოდში ვიყავი და რომ დავეწაფე, მე მიხვდი რაშია განსხვავება. ჩვენ უარყოფთ არა წმენას, ჩვენ უარყოფთ გამრედებულ წმენას, ჩვენ უარყოფთ არა ქრისტეს, არამედ ქრისტეს ადგილი დაკავებული მართმადიდებელ მღვდლებს. ამიტომ ჩვენ მღვდლებს უარყოფთ არა ქრისტიანობას. ქრისტემ უარყო მღვდლები და შე რატომ იარსებ? თავად ეს არის მღვდელთ მთავარი. იმიტომ რომ მღვდელი სიტყვა არის გამწმენდელი და იესო არის ჩვენი გამწმენდელი ხალხნო იესო. და კი არის მღვდელთ მთავარი უწმინდესი ესე იგი და არა შიოლაშვილი. ამან მიიღო ეს ტიტულები და ამის გამწმენდელი კაცი მე ვერ ამნახე. კომუნისტების პერიოდში ხალხი გამომითაყვანა? იყოც მოხოცა ხალხი და ხმა არ მოუღია, ეხლაც ფოფინსა და აღანში არის და რაღაცა ქარიზმა აქვს, რელიგიური ქარიზმა, რა საყვარელია და რა საყვარელი არის ნებისმიერი მოხუცი საქართველოში. ნებისმიერი თ განსხვავდება ეგ. რატომ არ არის საყვარელი რომელიღაცა მოხუცი თბილისში, მით უმეტეს უფრო საყვარელი ქუჩაში რო არის, არაფერი არ აქვს ხელგაშველი. აი ეს უფრო საყვარელია. აი რაღაცა იციან ხომ აკვიატებული აქვს. გელუგენვით, აი რელიგიური ქარიზმა აქვს ამას, რელიგიური. ხო არის პოლიტიკური ქარიზმა ქონდა სააკაშვილს, ქონდა ზვიად გამსახურდიას. ამას რელიგიური ქარიზმა აქვს რა. და როცა რელიგიური ქარიზმის ქვეშა ხარ, რასისულელებიც არ უნდა თქვას მან, გასაღებულია როგორც ჭეშმარიტება. და ვერან ვერატყობს იცით, გამოვიდეთ ამ ქარიზმატული ბელადების დაქვემდებარებიდან და მივიდეთ ქრისტესთან და დავინახავთ ვინ არის იქ. რომ დავინახავთ ქვას კი არ ვესურით. დისტანცირებას მოახდენთ და ვიქადაგებთ მის საწინააღმდეგოს, რათა ხალხი გამოვიდეს აქედან. და ეს იყოს მაგას თავისი ამოცანა აქვს. შიოლაშვილს კი არ გადავაყენებ, ღმერთ სამსახურში დგას ეგა, ბევრი ხალხი უნდა შეაცდინოს. და მაგის გადაგდება არ არის სწორი. თვითონ ღმერთი მიხედავს, მე არ ვიქნები მასთან. მე არა ვარ ხო სამღვდელოებაში, არ მინდა რა მღვდელი რა. ვისაც უნდა ეგდოს იქა. და როცა ეგენი გააქტიურდები და ძალით მიგვათრევენ, საბედნიეროდ დღეს ესეთი მდგომარეობა არ არის საქართველოში, მაშინ ხმას ავიმაღლებ. მაგრამ დღეს არც ერთი მღვდელი სახში არავის არ ეჭრება. ეს პერიოდი ნამდვილად ვაღიეროთ, რომ არის საქართველოში ძალით სახში არავინ არ გეჭრება თქვენ. თავად მრევლს უნდა გამოთაყვანება და თვითონ იმის ნებაყოფლობით გამომათაყვანე. მორწმუნე ესეთია, გამომათაყვანე мамаო. აბა, მაკურთხე, მრეკე რა, ქალბატონო მარგარიტა, მრეკე. სუფთად ქალბატონო მარგარიტა სარეკავად მიდიან ესენი, ხო? რწმენის ბოთლებს თუ ურწმუნოების ბოთლებს ურახუნებენ მღვდლები. და ეს რამენაირად გავიგოთ ხალხო? არ არის რა დემოკრატიული სივრცე არის სოფლიოში და არც ერთ მღვდელს არ აქვს უფლება სახში შეიჭრას ვიღაცა და ძალით რაღაცა გაამართმადებლოს. არა. ხალხი არის ასეთი, ხალხის მოთხოვნილება, ხალხის დაკვეთა სიბნელე და ბნელის სტატუსი მიანიჭეს აი მოსიარულე ბნელებს მღვდლებს. ეს ხო ხალხის ბრალია ხალხნო. განებე რა ვინგემა მეტი თუ დემოკრატი ხარ, დემოკრატიული ქვეყანა ამის შენე. წიგნები წაიკითხე, ხატული ლიტერატურა, ფილოსოფია, კარგი იყავი რა, კაი ადამიანი. მორწმუნე ხარ, გაერკვიე რა წამს კაცო. ვინ გეუნებარ წმენას გართმევ?